დილა მშვიდობისა ყველას 7 ოქტომბრის საქმიანი დილას ვიწყებთ ტელეპიროლზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდთან ერთად თბილისობაზეც უქმეები კარგად ჩავატარეთ იმედია და აგერ ორშაბათიდანაც დავიქოქეთ. მაშასე დეკანტერაზია კონკურსზე მეღვინეობა ჩელთის 2015 წლის ქვევრის საფერავმა 97 ქულით პლატინის ჯილდო და შოუს საუკეთესო ღვინის სტატუსი მოიპოვა. რის შემდეგაც ის კიდევ ერთხელ მოხვდა მსოფლიო ღვინოების ოცეულში. სააგენტო აწარმოეს საქართველოში ბენეფიციარმა სამკერვალო კომპანია იმერმა წარმატებით გაიარა დიდი ბრიტანეთის უმსხვილესი ტანსაცმლის მწარმოებლის მსოფლიო ბრენდის Marks & Spencer-ის აუდიტი და ოფიციალური მიმწოდებელიც გახდა. კომპანია ნუტრიმაქსმა აფრიკაში, კერძოდ კი განაში სატესტო რეჟიმში 20 ტონამდე ფრინველის გადამამუშავებელი საკვები კონცენტრატი გაიტანა. წარმატებები ნუტრიმაქს 2019 წლის სექტემბერში საერთაშორისო მოგზაურობის ვიზიტების რაოდენობა თითქმის 3%-ით გაიზარდა. სექტემბერში საქართველოში მილიონამდე, უფრო ზუსტად კი 917,044 საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტი შედგა. ამასთან ტურისტული ვიზიტები 0.6%-ით არის გაზრდილი და მათმა რაოდენობამ სექტემბერში 529,524 შეადგინა. 20%-იანი კლების მიუხედავად საქართველოში ვიზიტების რაოდენობით რუსეთი ლიდერობს. რუსეთიდან სექტემბერში 147,000-ზე მეტი ვიზიტი განხორციელდა, აზერბაიჯანიდან 145,000, სომხეთიდან 128, თურქეთიდან კი 99,284. საქართველოსთან შეჩერებული ავიამიმოსვლის გამო რუსულმა ავიაკომპანიებმა მილიონობით რუბლი იზარალეს. ეხო კავკაზი წერს, რომ რუსულმა კომპანიამ მაგალითისთვის მოყავთ პაბედა ტრანსპორტის სამინისტროს წერილობითაც მიმართავს განისაზღვროს ვადები თუ როდის შეძლებს კომპანია საქართველოსთან შეჩერებული ავიამიმოსვლის გამო კომპენსაციის მიღებას. კომერსანტი წერს, რომ პაბედამ 500 მილიონ რუბლამდე ზარალი მიიღო ამ ავიაემბარგოს შედეგად. კვლავ რუსული ავიასანქციების ეფექტზე ისაუბრა საერთაშორისო სააგენტო ფიჩის წარმომადგენელმა BMG-სთან ეროვნული ვალუტის გაუფასურებასთან დაკავშირებული კითხვის საპასუხოდ. ის განმარტავს, რომ ლარი შესაძლოა ზედმეტადაც იყოს გაუფასურებული. მომავალ წელს კი თუ საგარეო სიტუაცია დასტაბილურდება, ის ლარის გამყარებას ელოდება. საგარეო არ ვიცი და საშინაო ძალიან სტაბილური იქნება გაისეთ. საქაერო ნავიგაციამ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაფრენის ახალი ინსტრუმენტალური სისტემა დაამონტაჟა. სისტემის გამართულად მუშაობას ჩეხური კომპანიის თვითმფრინავ ლაბორატორია ამოწმებს. ბელორუსულ მაღაზიათა ქსელი ბელარუსკი საკმაოდ პოპულარული ქართულ ბაზარს ტოვებს. კომპანიის წარმომადგენლები არ განმარტავენ ბაზრის დატოვების ზუსტ მიზეზებს, მაგრამ ფაქტია, რომ დედაქალაქში 5 ფილიალიდან ამ დრომდე ორთაჭალაში დარჩენილი ერთი ფილიალიც ბოლო ერთი თვის მარაგით მუშაობს და სწორედ დაიხურება უახლოეს მომავალში მეხუთე ფილიალიც. 1 სექტემბრიდან ეკონომიკური საქმიანობის ყველა სექტორში დასაქმებული პირების შრომის უსაფრთხოების ზედამხედველობის ფარგლებში ჯამში 20-მდე კომპანია შემოწმდა, საიდანაც 4 კომპანიაზე საქმიანობის შეჩერების მექანიზმი ამოქმედდა, 16 კომპანიას წერილობითი გაფრთხილება არსებული საფრთხის გამოსწორების მიზნით მიეცა. დილა მშვიდობისა ყველას, მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ საქმიან დილას. კიდევ ერთხელ ყველას ხვავი, ბარაკა, ხეირი გენახოთ ამ ცხოვრებისგან, ყველანაირი რაც კი შეიძლება ჩემო საქმიანობო. ეს ყველაფერი, რასაც ახლა თვალყურს ადევნებდით, ჩვენ საელჩოში, შეერთებული შტატების დედაქალაქში ხდებოდა. სწორედ ესე ვეგებებით სტუმრებთან ერთად ქართული ღვინის დღის გახსნას ქვევრით, რომელიც საელჩოს, ჩვენი საელჩოს, ანუ საქართველოს საელჩოს შეერთებულ შტატებში ღვინის ეროვნულმა სააგენტომ გადასცა.
ბარაკა საქართველოში თუ გარეთ დავით ბაქრაძემ ჩვენმა ელჩმა შეერთებულ შტატებში ჯერ ხო ნახევარ ამერიკას ნახევარი შეიძლება ჯერ ვერ მოასწრო მაგრამ წინა აქვს ყველაფერი ხინკლის მოხვევა ასწავლა და ეხლა მე მგონი უკვე ხორუმში ჩააბავს და ჩართავს მოკლედ ესეთი ამბავია ეს ქვევრი კი როგორც გითხარით გვინის ეროვნულმა სააგენტომ გადასცა ჩვენ საელჩოს რომელმაც სწორედ ჩვენი საელჩოს ეზოში ზღუპთან დაიდო ბინა 4 ოქტომბრის 10 საათის მონაცემებით კი მოდი გავაგრძელოთ რთველის თემა კახეთში 223,000 ტონა უგზენია გადამუშავებული 133,000 კაცწითელი 71,000 ტონა საფერავი 5,000 კახური მწვანე დანარჩენი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია კახეთში ღვინის საწარმოების მოსავალი 21,000-მდე მე ვენახემ ჩააბარა კახეთში რთველი უკვე დასკვნით ეტაპზეა მოსავლის დაბინავება აქტიურად ამ დროისთვის საგარეჯოს მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს 5 ოქტომბერს რთველი საკოორდინაციო შტაბი გაიხსნა ამბროლაურში ტემპს უმატებენ რაჭაში ღვინის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლები უკვე რაჭაში იმყოფებიან რათა რთველი რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში შეუფერხებლად და ორგანიზებულად ჩატარდეს. რაჭაში ისედაც ცოტა მოსავალია ხოლმე და ალბათ დაბინავების პრობლემაა. წელსაც არ უნდა დაუდგეთ. დანარჩენ გამოწვევებთან დაკავშირებით წინასწარი შფოთვების საფასუხოდ მედიას ასეთი პასუხები აქვს მიღებული. ბაზარზე ყურძენი არ დარჩება, კერძო კომპანიის დაწუნებულსაც კი სახელმწიფო საწარმო აკურა შეისყიდის 70 თეთრად, თუმცა პროდუქციის გაყიდვა და შემდგომ უკვე წელს მაგალითად მოხდება მხოლოდ 1,1 მილიონი ლიტრი სპირტის გაყიდვა ამ დროისთვის 82,700 კახური ქაცლითელი შეწყიდულია და თუ მაინც გაჭირდა და გაჭირდება არ ამგონია რომ გაჭირდეს, მაგრამ თუ გაჭირდება რაჭა-ლეჩხუმის ყურძენსაც ჩაიბარებს. აკურა 20 მილიონის გამარტივებული შეწყიდვის უფლება უკვე მიღებული აქვს და ყურძნის სიუხვის გამო 35 მილიონზეც მოითხოვა და უფლება მიიღო. 20 მილიონის სუბსიდიაზე უარი ეთქვა და ამიტომ 2 წლიან კრედიტს კომერციული ბანკისგან იღებს, რომელსაც სპირტის და ღვინო მასალის რეალიზაციიდან მიღებული შემოსავლებით გაისტუმრებს. სახელმწიფო ქარხანას სპირტის დაძველებისთვის ჭურჭელი, ანუ ეს სპეციალური კასრები არ გააჩნია და არც ტერიტორია მარაგების დასატევად დაძველებული სპირტი უფრო მოთხოვნადია და ძვირი. ჯამში ამ დრომდე წელს სპირტის 3 აუქციონი გაიმართა, მეოთხესაც გეგმავენ, თუმცა გაყიდვების ზრდას არ ელოდებიან. ამასობაში ბრიტანეთში ქართული ღვინის ფესტივალი იმართება, რომელიც მოიცავს დეგუსტაციის მასტერკლასებს, პრეზენტაციებს, სემინარებს, ღვინის ისტორიისა და კულტურის შესახებ. ღონისძიების ორგანიზატორი ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი ბრიტანული კომპანია Swell Wine Group-ია. ქართული ღვინის ფესტივალი უკვე გაიმართა ლონდონში და მას ღვინის იმპორტიორები, რესტორნებისა და სასტუმროების ქსელის და მედიის წარმომადგენლები დაესწრნენ. ქართული ღვინის წარდგენას ცნობილი ბრიტანელი მწერალი ჯეიმი გუდი უძღვებოდა ფესტივალს დღეს თბილის დამეგობრებული ბრისტოლი და 8 ოქტომბერს კი მანჩესტერი უმასპინძლებს უკვე. გერგი ამასობაში დეკანტერეიჟის კონკურსზე მეღვინეობა ჩალთის 2015 წლის ქვევრის საფერავმა 97 ქულა მიიღო და ამით პლატინის ჯილდო და შოუს საუკეთესო ღვინის სტატუსიც მოიპოვა, რის შედეგადაც ის კიდევ ერთხელ მოხვდა მსოფლიო ღვინოების ოცეულში. დეკანტერი არის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული და სანდო ღვინის კონკურსი მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ჟიურის წევრები კი წამყვანი ღვინის ექსპერტები არიან. დეკანტერის კონკურსი წელიწადის განმავლობაში 2 ადგილას მიმდინარეობს. ეს არის ინგლისი და აზია. სწორედ აზიასთან დაკავშირებით გაცნობთ ახლა ინფორმაციას. 2019 წლის დეკანტერ აზიის კონკურსზე 3000-ზე მეტი ღვინო იყო წარმოდგენილი, ჯამში 37 ქვეყნიდან მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ჟიურის წევრებმა ჩელთის ქვევრის საფერავი დაახასიათეს როგორც საუკეთესო საფერავი დეკანტერის ისტორიაში, რომელიც კონკურენციას ევროპის კლასიკური ღვინის რეგიონების წამყვან ღვინოებს უწევს და მინდა რომ წარმატება უსურვო ქართულ ღვინოს ამ მორიგი აღიარებისას. ბრისტოლს და თბილისს შორის მეგობრობა 10 წლებს ითვლის, მყარია და გამართულიც. თავიდანვე სწორ ხალხს ჩაბარდა ორთავე მხრიდან ეს საქმე. აი მათი ელჩის შესახებ კი საქართველოში დიდი ბრიტანეთის ელჩია საუბარი გამორჩეულად მაგარი ადამიანი რომ არის ჯასტინ მაკენზი სმიტი, იგი მორიგ გზავნილს აკეთებს ტვიტერზე ამჯერად გალაქტიონის მოტივებზე. ელჩი გურიაში კამპანიის დიდი ბრიტანეთის საქართველოს ფარგლებში იმყოფებოდა, ხედავს სურებს
ხედავ დაფნავს, ხედავ დუმარ ნასაკირავს, ხედავ სოფლებს სიცოცხლისას განახლების თვალით მზირალს. ესეთი ტვიტი მოსწყო ჯასტინმა, როგორც ჩვენმა ძმამ და მეგობარმა, ასევე ბრიტანეთის საელჩოს თანამშრომელმა გივი ჭანოყვაძემ მოსწრებულად აღნიშნა თავის Facebook-ზე, ხვალიდან ბრიტანეთის ელჩი თავის ქართულ თანამშრომლებს გურული აქცენტით ან დიალექტით თუ დაელაპარაკება, ალბათ საერთოდ არ გამიკვირდებაო და რაღა დაგიმოვოთ, არც მე გამიკვირდება ბატონი ელჩის მიმართებიდან და სიყვარულიდან გამომდინარე საქართველოს მიმართ რაიმე ამდაგვარი პასაჟი და მოქმედება. სხვათა შორის სოფლიო სურსათის და სოფლის მეურნეობის მთავარი ორგანიზაციის FAO-ს ექსპერტები მიიჩნევენ, რომ საქართველოს თავისი კაკლოვანი კულტურების სწორად განვითარების შემთხვევაში გაცილებით მეტ შემოსავალს მიიღებს იგივე ნიგოზიდან, უშიდან, ვიდრე ღვინიდან. განსაკუთრებით ეს ორი პროდუქტი, რომელიც უძველესი ხანიდან მოდის საქართველოში, განსაკუთრებულად პერსპექტიულია მსოფლიო მრეწველობისთვის და შესაბამისად არის მუდმივი შანსი, რომ იყოს ასევე მუდმივად მოთხოვნადი და ნიშური პატარა საქართველოსთვის. ნიგოზი, რომელიც პრაქტიკულად საქართველოს ყველა რეგიონში მოდის და ხარობს, ასევე ნუში და სხვა კაკლოვანი კულტურებისთვის საქართველოს შესანიშნავი და უნიკალური პირობებით ხასიათდება, აღნიშნავენ FAO-ს ექსპერტები. და ამის დაბეჯითებით ტონში აცხადებენ, რომ დროთა განმავლობაში ქართველები ღვინის ყურძნის და სპირტის გარდა გაცილებით დიდ ფულს სწორედ კაკლოვანი კულტურებით მიიღებენ. ქართლში კი ახალი სამეცნიერო მეურნეობა ამოქმედდა, ეს სახელმწიფოს ხარდაჭერით მოხდა, კოოპერატივს ქვია სანჩოს ბიჭები. ქართლის მუნიციპალიტეტის სოფელ დაბა აგარაში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სამეცნიერო მეურნეობა აშენდა. ასაშენებლად ჯამურად 1,200,000-ზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 450,000 ლარი სწორედ ბენეფიციარმა შეღავათიანი აგროკრედიტით მიიღო, ხოლო 600,000 ლარი სახელმწიფოს გრანტია. სამეცნიერო მეურნეობაში წელიწადში საშუალოდ 8 ტონამდე ხილის შენახვა შესაძლებელი. საწარმოში მუდმივად 10 ადგილობრივია დასაქმებული. ბარაკა სანჩოს ბიჭებს ყველა ბიჭებსაც და გოგოებსაც ამ დაუსულ ქვეყანაში, რომელიც აუცილებლად იქნება ბარაკიანი და მდიდარი. თუ პერიოდულად გადაჭარბებულად არ გავაფრინეთ, მაგრამ მეორეს მხრივ არც ფრენას უნდა შევეშვათ. ეხლა ცოტა ჩვენს გოგოებზეც და ჩვენს უმაგრეს ქალბატონებზეც Forbes Women-ი მაგარ ინფორმაციას აქვეყნებს. დიდი ბრიტანეთის ინტელექტუალური საკუთრების ოფისმა მთელი მსოფლიოს გამომგონებლებისა და პატენტების გენდერული პროფილები შეისწავლა და გამოაქვეყნა. კვლევა, რომლის საფუძველზეც დადგინდა, რომ პატენტების დიდი უმრავლესობა მამაკაცების მიერ არის დარეგისტრირებული, რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ამავე კვლევის მიხედვით საქართველო ამ კუთხით ბევრ ქვეყანას უსწრებს და მსოფლიო მასშტაბით მე-10 ადგილს იკავებს ქვეყანაში ქალი გამომგონებლების რაოდენობების მიხედვით. საქართველოში 98 წლიდან 2017 წლამდე ქალების მიერ შექმნილი გამოგონებების პატენტების რეგისტრირების წილი 30%-მდეა, ხოლო შეერთებულ შტატებსა და ბრიტანეთში ეს პროცენტული მაჩვენებელი 10%-მდე მცირდება, ხოლო 10 წლების განმავლობაში ვითარება საგრძნობლად შესვლილია, თუმცა პროგრესი საკმაოდ ნელა მიმდინარეობს. გასულ წელს გამოგონებების წილი გლობალურ საპატენტო განაცხადების 13%-ში ადგენდა. მე მაინც შეგახსენებთ, რომ მხოლოდ 2017 წელს მთელი მსოფლიოს მასშტაბით 3,179,000-მდე პატენტი დარეგისტრირდა, ხოლო მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში მსოფლიოს ყველაზე მეტი 2,984,000 მოქმედი პატენტი არის დარეგისტრირებული. სხვათა შორის Forbes Women-ის ოქტომბრის არჩეულებრივი გამოცემა უკვე ბეჭდვის პროცესშია და სულ მალე დაამშვენებს, ჯერ დახლებს და შემდგომ თქვენ სამუშაო და პირად სივრცეებსაც. არც ამჯერად გაგიცრუებთ Forbes Women-ი იმედებს, მერწყმუნეთ, ესეთი მაგარი ამბავია. მოკლედ არ ვიცი, ამ გამოცემის აუთსორსი რომ იყო, მე მგონი არაფერი ესეთი სწორი არ გამიკეთებია, რაც ამ მედია ბიზნესში შემოყვავი თავი, ფეხი, ცხვირიც და ხელიც. Forbes Women-ზე ეს ჩართვა, ასე თქვა და ეს ინფორმაცია ცოტა ხანით შეერთებულ შტატებში დაგტოვებს ორიოდე ამბით. Apple-ის ხელმძღვანელი ტიმ კუკი აცხადებს, რომ კომპანია არაპირებს შექმნას, Apple არაპირებს შექმნას თავისი კრიპტოვალუტა. კომპანიის გეგმებზე კუკი ფრანგულ გამოცემას ესაუბრა, მე ვთვლი, რომ ფულით, როგორც თავდაცვით
და უსაფრთხოების სისტემებით უნდა დაკავდეს ცალსახად მხოლოდ სახელმწიფო. ბიზნეს კერძო სექტორს მან არაფერი ესაქმება. ესეთი მოსაზრება გამოთქვა კუკმა ავტორიტეტულ ფრანგულ გამოცემასთან საუბარში და დაამატა. არ შეიძლება ბიზნესი ამ ფორმით ისწრაფოდეს ძალაუფლებისაკენ. მოქალაქეები ამიტომაც ირჩევენ თავიანთ წარმომადგენლებს ხელისუფლებაში, რომ მათ სამთავრობო და საკანონმდებლო ვალდებულებები შეასრულონ. კომპანიებს ხალხი არ ირჩევს არჩევნების წესით. სხვა შორის თავის დროზე Apple-ის ხელმძღვანელი და დირექტორი აცხადებდა, რომ არ უჭერდა მხარს იდეას, რომ კერძო კომპანია ქმნის საგადახდელო საშუალებას, რომელიც არსებულ ვალუტებს გაუწევს კონკურენციას. რაც შეეხება თავად კომპანიას და მის საოპერაციო iOS სისტემას, აქ ბევრი სიახლეა, რომელიც ჩვენმა ქართულმა მოხმარებლებმაც გამოსცადეს ჯერ კიდევ წარდგენის დღიდან, ანუ 10 სექტემბრიდან. iOS 13-ის ჩამოტვირთვისთანავე მოხმარებლებისთვის უამრავი ახალი და მათ კომფორტზე ორიენტირებული ფუნქცია გახდა ხელმისაწვდომი. მათ შორის გაცილების ლამაზი დიზაინის მქონე ქართული კლავიატურაც, რომელიც ქართულმა დიზაინერმა აკაკი რაზმაძემ პირადად შეიმუშავა. Apple 2015 წლამდე ძირითად შრიფტად სწორედ ჰელვეტიკას იყენებდა. ამ შრიფტზეს ავტორ უფლებებს კომპანია მონოტაიპი ფლობდა, სადაც აკაკი რაზმაძე პრაქტიკაზე გახდა და სწორედ იქ გადაწყდა, რომ ორიგინალთან მიმართებაში ახალი თანამედროვე და უფრო ჰარმონიული ვერსია შექმნილიყო. წარმატებები აკაკის და ყველა ქართველს საქართველოს ყველა მოქალაქეს, სხვა შორის თავისი შრიფტების განახლება გადაწყვიტა Google-მაც და საბოლოოდ შექმნა შრიფტი, რომელიც მოიცავს ყველა დამწერლობას, რაც კაცობრიობის ისტორიაში არსებობს და მას სახელის ნოტოში არქვა და ასე რომ Google-მა აი ამ ფორმით გადაწყვიტა ამ თემის მოგვარება. ამასობაში გიორგი 2023 წელსათვის თურქეთი წლის განმავლობაში 75 მილიონზე მეტი ტურისტისათვის მასპინძლობას გეგმავს და ამასთან დაკავშირებით თურქული მედია უკვე აქტიურად წერს. საქართველოს მეზობელი ქვეყნის ხელისუფლებაში ტურისტული ინდუსტრიიდან დამატებით 65 მილიარდი დოლარის გამომუშავებას პროგნოზირებენ და მე მგონი ეს რიცხვები დაბეჭდილებას უკვე ახდენს. თურქეთის კულტურისა და ტურიზმის მინისტრმა მეჰმედ ერსოიმ თურქეთის ტურიზმის სტრატეგიული გეგმა წარადგინა. ინდუსტრიის განვითარების პროგრამა 2023 წლამდეა გაწერილი და მისი მთავარი მიზანი სწორედ ტურისტული ნაკადების გაორმაგება. თურქეთის ხელისუფლება მდიდარი მოგზაურების მოზიდვას აპირებს, ვიზიტორებს ახალი ტურისტული პროდუქტების შეთავაზებას მოუხერხებენ, მათ შორის ქვეყანაში გასტრონომიული პროექტები და მარშრუტები გავითარდება. მეტი ყურადღება დაეთმობა ჯანდაცვისა და სამედიცინო ტურიზმის მიმართულებებსაც. სახელმწიფო ასევე ახალ მიმართულებას ველოტურიზმს ავითარებს, ამისათვის კი თურქეთში ველობილიკების და ველოსიპედის მარშრუტები სპეციალურად შეიქმნება და იგეგმება, რომ ველოსიპედისტების სასტუმროებიც კი დამატებით გაიხსნას. ახალი გეგმის მიხედვით სახელმწიფოს მხარდაჭერას მიიღებენ რეგიონები და კურორტები, რომლებიც განავითარებენ ეკოტურიზმს. მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის თანახმად თურქეთი ტურისტების რაოდენობის მიხედვით მე-6 ადგილზეა, მაგალითად გასულ წელს ქვეყანას 39.5 მილიონი უცხოელი ვიზიტორი სტუმრობდა. დღეს ორმაგაც საინტერესოა იდეაში, ყოველთვის საინტერესოა ანალიტიკური კვლევებისა და მოსაზრების მოწმენა. ორმაგაც საინტერესოა ჩვენთვის საინვესტიციო ბანკების დასკვნების მოსმენა და დაკვირვებებისა ამ თემაზე. დღეს TBC და TBC კაპიტალი მორი კვლევას წარმოადგენენ ტურიზმის ინდუსტრიაზე. ჩვენ გვაქვს პატივი დავესწროთ ამ კვლევას, სარუძვეთ და ხვალ TBC-ის მესვეურებს და კვლევის ავტორებს ვუმასპინძლოთ ამ სტუდიაში. ეს ხვალ გოგა თხელიძე და თორნიკე კორძაია დღეს ქარვასლაში და ხვალ დილიდან უკვე საქმიან დილაში. ტურიზმის სტატისტიკას ხოთაშორის არც ჩვენ მოვაკლებთ საქმიან მაყურებელს, მithmetes ოფიციალური განახლებული ინფორმაციები გვაქვს. დღეს კი გვექნება საშუალება, რომ ენერგეტიკის სექტორზე და მთლად ინდუსტრიაზე, ასევე საინვესტიციო ბანკისაგან და ჩვენი მუდმივი პარტნიორისა და თანაწამყვანების დახმარებით გალტენ დაგარტიდან დასკვნები და მოსაზრებები მოვისმინოთ. სწორედ ენერგეტიკის მიმართულებით ტრადიციულად მარიამ ჩახოშვილი გაუძღვება
ამ რუბრიკას ხვალიდან კი სტუდიაში ანალიტიკით ველოდებით უკვე გოგა მელიქიძეს და ევა ბოჭორიშვილს. მოკლედ, ეხლა მიმდინარე ამბებს უნდა გადავხედოთ, როგორი იყო ბიზნესის სიახლეები ამ უქმეებზე. ბანკებისათვის მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა 17 ოქტომბრიდან შემცირდება. საკანონმდებლო მაცნეზე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანება უკვე გამოქვეყნებულია, რომელიც ბანკებისათვის უცხოური ვალუტით მოზიდულ სახსრებზე მინიმალურ სარეზერვო მოთხოვნას 5%-ით 25%-მდე ამცირებს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში აქვთ იმედი, რომ სახელმწიფო მისი კუთვნილი ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია მექანიზატორისაგან, რომელმაც 2018 წელი 31 მილიონ 200.000 ლარის ზარალით დახურა, 2 წელიწადში გათავისუფლდება. საოკუპაციო გამყოფის ოლის მიმდებარე სოფლებში ინოვაციური ბიზნესების ხელშეწყობის მიზნით საპარტნიორო ფონდი სტარტაპ საქართველოს და USAID ზრდა რეგიონებში შეხვედრებს იწყებენ. 2019 წლის სექტემბერში საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტების რაოდენობა 2.8%-ით გაიზარდა. ამ წლის სექტემბერში ქვეყანაში 917.044 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა, რაც წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ, 2.8%-ით მეტია. ამასთან ტურისტული ვიზიტების რაოდენობა გაზრდილი არის 6.1%-ით და მათმა რაოდენობამ სექტემბერში 529.524 შეადგინა. არსებული მონაცემებით 2019 წლის სექტემბერში დაფიქსირებული მონაცემები კვლავ ჩამორჩება იმ პროგნოზს, რომელიც ტურიზმის სექტორში ბოლო წლებში დაფიქსირებული მაღალი ზრდის დინამიკის ფონზე არსებობდა. ამასთანავე 2019 წლის სექტემბერში რუსეთიდან საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობა არის 20.6%-ით შემცირებული, ხოლო ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 29.9%-ით შემცირებული, მაგრამ მაინც ლიდერის პოზიციას იკავებს მეზობელი ქვეყანა. 2019 წლის იანვარ-სექტემბრის პერიოდში ქვეყანაში სულ 7.227.560 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა, რაც წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, ანუ ჯამურად ამ 9 თვის განმავლობაში 6.6%-ით ზრდა არის. ევროკავშირის ქვეყნებიდან საქართველოში საერთაშორისო ვიზიტორების ვიზიტების ზრდის კუთხით გერმანია გამოირჩეოდა თითქმის 38%-იანი ზრდით, მას გაერთიანებული სამეფო მოჰყვება, შემდეგია პოლონეთი, საფრანგეთი, ნიდერლანდები და ასე შემდეგ. განსაკუთრებული ზრდა კი დაფიქსირდა უზბეკეთიდან 130.4%-ით მეტი ვიზიტორი შემოვიდა. ყირგიზეთიდან იყო გამორჩეული ზრდა, ყაზახეთიდან, ჩინეთიდან, საუდის არაბეთიდან, ქუვეითიდან და ასე შემდეგ. რაც შეეხება შემოსავლებს, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია ცალკეული რაოდენობისგან დამოუკიდებლად, წინასწარი მონაცემებით, იანვარ-აგვისტოს მონაცემებით შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოსთვის იყო 2.200 მილიონი დოლარის მოცულობის, რაც წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს ჩამორჩება 4.1%-ით. აგვისტოს მდგომარეობით შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში შეადგენდა 396 მილიონ დოლარს, რაც წინა წლის იგივე მაჩვენებელს 10.6%-ით ჩამორჩება. პირველ კვარტალში შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში იყო 578 მილიონი დოლარის და აქ ზრდა 5%-იანი იყო, ტურიზმის წილი კი მთლიანში და პროდუქტში 7.1%-ს უტოლდებოდა. საქართველოსთან გაუქმებული ავიამიმოსვლის შედეგად რუსულმა ავიაკომპანიებმა მილიონობით რუბლის ოდენობის ზარალი ნახეს. ინფორმაცია ეხო კავკაზამ გაავრცელა და გამოცემამ დაწერა, რომ რუსულმა ავიაკომპანია პაბედამ ტრანსპორტის სამინისტროს მიმართა წერილობით იმისათვის, რომ განისაზღვროს ვადები, თუ როდის შეძლებს კომპანია საქართველოსთან შეჩერებული ავიამიმოსვლის გამო კომპენსაციის მიღებას. კომერსანტს ანონიმურმა წყარომ აცნობა, რომ პაბედამ 500 მილიონამდე რუბლის ზარალი მიიღო ავიამიმოსვლის შეჩერებამდე ბათუმსა და თბილისში ავიარეისებს პაბედას გარდა აეროფლოტი, S7, ურალის ავიახაზები, Redwings-ი და Smart Avia ახორციელებდნენ. S7-ში განმარტავენ, რომ კომპანიამ 600 მილიონამდე რუბლის ოდენობის ზარალი ნახა. Redwings-მა კი სულ მცირე 200 მილიონი რუბლითი ზარალა გადაწყვეტილებით, რომლის მიხედვითაც ვლადიმერ პუტინის სურვილის შესაბამისად ივლისიდან რუსეთ-საქართველოს შორის პირდაპირი ფრენები აკრძალულია. ანაკლიის სასწავლო ცენტრში კი საგრანტო კონკურსის გამარჯვებულებს გასულ კვირას კონსორციუმის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარემ, გენერალურმა დირექტორმა და USAID ზრდა პროექტის ხელმძღვანელმა სასწავლო პროგრამის კურსდამთავრებულებს სერტიფიკატები გადასცეს. სამეგრელოში ჩასული სტუმრების სხვათა შორის ანაკლიის განვითარების კონსორციუმის და USAID-ის ზრდას პროექტის წარმომადგენლებს სტუმრობდნენ. საგრანტო პროგრამის ერთ-ერთ ბენეფიციარს, რომელსაც თხილის საწარმო აქვს, ადგილზე გაეცნო, ფინანსური მხარდაჭერის შედეგად შეძენილი დანადგარების მეშვეობით კი
საწარმოო სიმძლავრის გაორმაგება და მეტი ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმება იქნება შესაძლებელი. საგრანტო პროგრამის ფარგლებში გრანტი 16 ადგილობრივ მცირე მეწარმეს გადაეცა სასოფლო-სამეურნეო ტურიზმის და საგანმანათლებლო საქმიანობების მიმართულებით. These kinds of social projects. ანაკლიის ეკონომიკური განვითარების პროგრამა ანაკლიის განვითარების კონსორციუმის და USAID-ის ზრდა პროექტის ერთობლივი ინიციატივაა, რომელიც ანაკლიის და მეზობელი სოფლების ეკონომიკურ განვითარებას ისახავს მიზნად. პროექტის ამოცანა რეგიონში მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ხელის შეწყობაა. დარწმუნებული ვარ, ჩვენ ერთად შევძლებთ გავაძლიეროთ რეგიონი, დავასაქმოთ რაც შეიძლება მეტი ადამიანი და პორტის პირველი ფაზის დასრულების შემდეგ რაც შეიძლება მეტი მაღალკვალიფიციური ადამიანი გვყავდეს. დაფინანსებამდე ჩემს მცირე საწარმოში მუშაობდა 22 ადამიანი. დაფინანსების შემდეგ ესე იგი მაქსიმუმ 10 დღეში ესე იგი დასაქმებულთა რაოდენობა გაიზრდება ჩემს საწარმოში 40-მდე. ძალიან კმაყოფილი ვარ ორივე დონორი ორგანიზაციის. იმხელა საქმე გამიკეთეს პირადად ჩემს ოჯახს, იმ 15 ახალ დასაქმებულ ადამიანების ოჯახს. რომელთა ახლა ვინც ჩემთან ქალების ხელფასი 500 ლარია, ბიჭების 700-800 ლარი. ახლანდელ პირობებში ეს დიდი საქმე არის გაკეთებული, მე მგონი და ასევე ჩემი მოგებას გაიზარდა შესაბამისად, რა თქმა უნდა, წარმოება გაიზარდა და რა ვიცი, მადლობა ორივე ორგანიზაციას. მე მაქვს სახელოსნო ხელნაკეთი აქსესუარების, მაგრამ როგორც კი გავიგე, რომ გამოცხადდა საგრანტო კონკურსი ანაკლიის განვითარების პროექტის ფარგლებში, მივიღე მონაწილეობა და USAID ზრდა პროექტის მიერ დაფინანსებული გავხდი დღეს. ჩემი სახელოსნო იქნება გაფართოებული, რომელიც გაიხსნება უშუალოდ ანაკლიაში და მოემსახურება როგორც ადგილობრივ მაცხოვრებლებს, აგრეთვე აქ ტერიტორიაზე, ანაკლიის ტერიტორიაზე არსებულ სასტუმროებსა და სახლ-სასტუმროებს, ეგრეთ წოდებულ ჰოსტელებს. საპარტნიორო ფონდი სტარტაპ საქართველოს და USAID ზრდა ერთობლივი პროექტის ახალი საწარმოები გამყოფი ზოლის მიმდებარე სოფლებში გაცნობის მიზნით კი შეხვედრებს იწყებენ რეგიონებში. ინოვაციური ბიზნესის დაფინანსების მოდელის პრეზენტაცია გორში მაგალითად უკვე შედგა. საპარტნიორო ფონდი აღნიშნავს, რომ ამ პრეზენტაციის მონაწილეებს პროექტის შესახებ დეტალური ინფორმაცია სტარტაპ საქართველოს დირექტორმა და USAID ზრდას მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების სპეციალისტმა მიაწოდეს. საპარტნიორო ფონდის და USAID ზრდას ერთობლივი პროექტი საოკუპაციო გამყოფი ზოლის მიმდებარე სოფლებში ახალი საწარმოები დაფინანსდება. პროექტს ფონდის შვილობილი კომპანია სტარტაპ საქართველოს განახორციელებს. USAID ზრდას მიერ გამოყოფილი გრანტი პროექტის ფარგლებში ჯამურად $9 მილიონ შეადგენს. სააგენტო საწარმოო საქართველოში ბენეფიციერმა სამკერვალო კომპანია იმერმა წარმატებით გაიარა დიდი ბრიტანეთის უმსხვილესი ტანსაცმლის წარმოებლის მსოფლიო ბრენდის Marks & Spencer-ის აუდიტი და ის უკვე ოფიციალური მიმწოდებელი გახდა. კომპანიის მიერ შეკერილი ტანსაცმელი სხვადასხვა ქვეყნებში ცნობილი ბრენდის Marks & Spencer-ის მაღაზიებში არლიყით Made in Georgia გაიყიდება. პროგრამის საწარმოო საქართველოში ინდუსტრიული მიმართულების ფარგლებში ჯამში ქუთაისში ახალი საწარმოო სიმძლავრეების ამოქმედება შეძლო, რომლის შედეგადაც წარმოებული პროდუქციის ასორტიმენტი გაზრდილია და შესაბამისად გაზრდილი არის მათი რაოდენობაც. ამ დროისათვის 400-მდე ადამიანია ამ საწარმოში დასაქმებული. ზუგდიდის ისტორიული ბოტანიკური ბაღის სარეაბილიტაციო სამუშაოები კი რამდენიმე კვირაში დასრულდება. პროცესს სამეგრელო ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებული ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერთან ერთად გაეცნო. ინფორმაცია შესაბამისად სამეგრელო ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციამ გაავრცელა და აღნიშნავენ, რომ ბოტანიკური ბაღის შიდა ბილიკების, ადმინისტრაციული შენობის, ხელოვნური ტიპის სარწყავი არხის, სველი წერტილების, სასეირნო ბილიკების მოწყობის სამუშაოები დასრულების ეტაპზეა. პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი მსოფლიო ბანკის დაფინანსებით მუნიციპალიტეტის მერიასთან ერთად ახორციელებს. ამ პროექტის ღირებულება ჯამში 12 მილიონი ლარია. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ამავე დროს ჭიათურაში საბაგირო გზების მშენებლობას წლის ბოლოსთვის დაასრულებს. შესაბამისი ინფორმაცია თავად გაავრცელებს და აღნიშნული არის, რომ პროექტი საქართველოს და საფრანგეთის მთავრობის დაფინანსებით ხორციელდება. მისი საერთო ღირებულება კი 40 მილიონ ლარს აღწევს.
რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ინოვაციების ცენტრის მშენებლობას აგრძელებს გურჯაანშიც. ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით პროექტი ევროპის საინვესტიციო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება ამ შემთხვევაში და მისი ღირებულება 2 მილიონ ლარს აჭარბებს. მათივე ინფორმაციით პროექტის ფარგლებში ორსართულიანი ნაგებობა აშენდება, სადაც განთავსდება სამუშაო და სასწავლო ოთახები, საკონფერენციო და დამხმარე სათავსოები და სამუშაო სივრცე. ასევე დაგეგმილი არის ღია ტერასის მოწყობა სხვადასხვა აქტივობისათვის, ტერიტორიის კეთილმოწყობა შემოღობით, პარკებითა და გამწვანებით. ახლა საქართველოს ფარგლებსაც გავსდებით და რა თქმა უნდა არც ჩვენი ქვეყნის ბიზნესი დაგვაუწყდება და ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს საფონდო ბირჟის მიმოხილვით და ის გვეტყვის ჩვეულად რა გარიგებები დაიდო თბილისსა და ლონდონში ქართული კომპანიების ფასიან ქაღალდებზე. ლევან, დილა მშვიდობისა. მშვიდობის ანა მეოსამნით ჩვენს მაყურებელს. საქართველოს საფონდო ბირჟაზე გასულ კვირას სავაჭრო სესიების დროს მხოლოდ სააქციო საზოგადოება ლიბერტი ბანკის აქციები გასხვის და ჯამში 45816 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა 1073 ლარად. არასაბეჭო გარიგებების დროს კი სამწუხაროდ არც ერთი გარიგება არ დადებულა, ამიტომ გადავიდეთ ლონდონში, სადაც 4 ქართული კომპანიაა დალისტული. ბოლო 1 კვირის განმავლობაში საქართველოს ბანკის 271000-ზე მეტი აქცია გასხვის და 3.5 მილიონ ფუნტ სტერლინგად. ჯორჯია კაპიტალის 180.000-ზე მეტი ფასიანი ქაღალდი გაიყიდა 1.810.000 ფუნტად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 62000 აქცია გაიყიდა 126.000 ფუნტად. TBC ბანკს რაც შეეხება მის 253.000 აქციაზე დაიდო გარიგება, რომლის ღირებულებაც 2.800.000 ფუნტი იყო. Galten Tagardis ინფორმაციით ერთ კვირაში დადებითად მხოლოდ საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციების ფასი შეიცვალა 3.75% და ამჟამად მისი ფასი 2.8 ფუნტ სტერლინგს შეადგენს. საბაზრო კაპიტალიზაცია კი 273 მილიონი ფუნტია. დანარჩენმა სამმა კომპანიამ ვაჭრობა სამწუხაროდ უარყოფითად დაასრულა და მათი აქციები 2-დან 4%-მდე გაუფასურდა. საქართველოს ბანკი ლონდონში 630 მილიონი ფუნტადაა შეფასებული, ჯორჯია კაპიტალის ღირებულება 366 მილიონია, TBC ბანკის კი 661 მილიონი ფუნტი. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX კვლავ შემცირდა 1 პუნქტით და ამჯერად ის 87 ერთეულისგან შედგება. საბაზრო კაპიტალიზაცია კი 4-5 თვის შემდეგ პირველად შეიცვალა და სამწუხაროდ შემცირებისკენ წავიდა. მისი მაჩვენებელი 30 სექტემბრის მონაცემით 1.886 მილიონი ლარია. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის. ლევან თაღიაშვილი ცოტა მოგვიანებით კიდევ შემოგვიერთება ტრადიციული თემებით და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო სიუჟეტებით. ახლა ჩვენ ამიდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ, რომელიც გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით განპირობებული იქნება. შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელი არის დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დღის პირველ ნახევარში ზოგან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი იქნება და იქროლებს დასავლეთის ქარები. ამიდი გველოდება დღის განმავლობაში და რა თქმა უნდა საინტერესო საქმიანი დილა, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ გავაახლოთ.
აქტუალური საკითხით ვიწყებთ საუბარს, ალბათ ბევრს მოგისმენიათ რეკლამებისგან შეწუხებულთა წუწუნი. მოკლედ, მოქალაქეებისათვის მათი თანხმობის გარეშე სარეკლამო SMS შეტყობინების გაგზავნა იზღუდება. ამის შესახებ პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში შესატანით ცვლილებების პროექტშია საუბარი. კანონპროექტის ავტორი, რომელიც პარლამენტში უკვე წარდგენილი არის, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურია. როგორ დარეგულირდება SMS შეტყობინების გაგზავნა და რას ითვალისწინებს ჯარიმები? კანონპროექტის დეტალებით ახლა თათია ჩაფიჩაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. თათია, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დიახ, კანონპროექტის მიხედვით რამდენიმე მნიშვნელოვანი ცვლილება შემოდის, რომლის მიზნადაც ევროკავშირის რეგულაციებთან დაახლოებას ახალდება. კერძოდ, თუ კი ამ დრომდე არსებული რედაქციის მიხედვით მონაცემთა დამუშავება პირდაპირ მარკეტინგის მიზნით არ საჭიროებს მონაცემთა სუბიექტის თანხმობას, თუ ინფორმაცია ხელმისაწვდომია საჯარო წყაროებიდან, შემოთავაზებული ცვლილებების მიხედვით ეს დასაშვები მხოლოდ მონაცემთა სუბიექტის თანხმობით იქნება შესაძლებელი. ასევე დგინდება ვალდებულება, რომ მონაცემთა სუბიექტის თანხმობის მიღებამდე და პირდაპირ მარკეტინგის განხორციელებისას მონაცემთა დამუშავებელმა უფლებამოსილმა პირმა მონაცემთა სუბიექტს ნათლად და მარტივი ენით უნდა განუმარტოს მის მიერ თანხმობა ნებისმიერ დროს გამოხმობის უფლებისა და მისი განხორციელების მექანიზმის შესახებ. ამავე ცვლილებების მიხედვით მონაცემთა სუბიექტს უფლება აქვს მოითხოვოს მის შესახებ მონაცემთა დამუშავების შეწყვეტა, წაშლა ან განადგურება იმ შემთხვევაში, თუ კი მონაცემების დამუშავება აღარ არის საჭირო იმ მიზნისთვის, რომლისთვისაც მოხდა მათი თავდაპირველად დამუშავება. მონაცემთა სუბიექტს ასევე უფლება აქვს ნებისმიერ მონაცემთა დამუშავებელს მოსთხოვოს მის მონაცემებთან დამაკავშირებელი ყველა ბმულის წაშლა. ცვლილებები ითვალისწინებს ჯარიმების რაოდენობის შემცირებასაც, ფიზიკური პირებისთვის ჯარიმა 3000 ლარიდან 2000 ლარამდე, განმეორებით ჩადენის შემთხვევაში კი 10000-დან 4000 ლარამდე შემცირდება. რაც შეეხება არასრულწლოვანი პირის მონაცემთა დამუშავებას, ამ დრომდე არასრულწლოვნებზე სპეციალური რეგულირება არ არსებობდა. ცვლილებების მიხედვით კი არასრულწლოვანი პირის მონაცემთა დამუშავება მისი თანხმობის საფუძველზე დასაშვებია, თუ მან მიაღწია 14 წლის ასაკს, ხოლო 14 წლამდე ასაკის არასრულწლოვანი პირის, მისი მშობლის ან სხვა კანონიერი წარმომადგენლის თანხმობის საფუძველზე. ასევე საჯარო უწყებაში და მსხვილ ორგანიზაციებში იქმნება პერსონალურ მონაცემთა დაცვის ოფიცრის ინსტიტუტი და შემოდის ინციდენტის შესახებ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურისთვის შეტყობინების ვალდებულებაც. ამ თემაზე კითხვას აუცილებლად დავსვავთ მათ შორის ბიზნეს ომბუდსმენთანაც, რომელიც ცოტა მოგვიანებით შემოგვერდება, თუმცა როგორც ვიცი, ამ პაკეტს უკვე მოჰყვა გარკვეული შეფასებები, მათ შორის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მხრიდან. რაზე აკეთებს აქცენტს არასამთავრობო ორგანიზაცია და როგორია მათი მხრიდან გამოხმაურება თემაზე? მათ მიერ მომზადებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ კანონპროექტი შეიცავს რამდენიმე პრობლემურ საკითხს. კერძოდ საუბარია იმაზე, რომ კანონპროექტით გათვალისწინებულია მონაცემების დამუშავების საფუძვლების შემცირება, მათ შორის შეუძლებელი გახდება ისეთი მონაცემების დამუშავებაც, რომელიც კანონის თანახმად ისედაც გასაჯაროებული და ყველასთვის ხელმისაწვდომია. მათი შეფასებით ეს ცვლილება მნიშვნელოვნად შეცვლის ბალანსს გამჭვირვალობისა და საჯაროობის საზიანოდ. თაია შეფასებით კანონპროექტი არ უშვებს ასეთი ინფორმაციის დამუშავების უფლებას, მაშინაც კი თუ დამუშავების მიზეზი არის ისეთი საჯარო სიკეთეების მიღწევა, როგორიცაა მაგალითად კორუფციასთან ბრძოლა, პოლიტიკური ფინანსების გამჭვირვალობა და ასე შემდეგ. გამჭვირვალობა საქართველოს მიერ მომზადებულ რეკომენდაციებში ნათქვამია, რომ მონაცემთა დამუშავების საფუძვლები ცხადად უნდა ითვალისწინებდეს უკვე საჯარო მონაცემების იმგვარი დამუშავების შესაძლებლობას, რომელიც ემსახურება საჯარო და ლეგიტიმურ მიზნებს. ასევე კანონპროექტი უნდა ითვალისწინებდეს 2019 წლის 7 ივნისის საკონსტიტუციო სასამართლო გადაწყვეტილებით დადგენილ სასამართლო აქტების საჯაროობის სტანდარტსაც. კანონის ამოქმედებისას ვადა უნდა გადაიდოს 6 თვეზე მეტი დროით, დარჩენილი დრო კი მაქსიმალურად ეფექტურად უნდა გამოიყენოს სახელმწიფო ინსპექტორის აპარატმა კანონის ადრესატებისთვის მისი ახალი მოთხოვნების გასაცნობად. მადლობა თათიას და რა მდგომარეობა არის ახლა ეს პირდაპირ SMS-ებიდან გადავინაცვლებთ ნავთობის თანხმად საერთაშორისო ბირჟებზე. როგორ უნდა ველოდოთ საქართველოში ბენზინის გაიაფებას, ტრადიციული მიმოხილვით ლევან თაღიაშვილი შემოგვიერთდება კვლავ და ის მიმოიხილავს, ასე ვთქვათ, კვირაში მოხდა ცვლილებებს. ლევან, აი მე SMS-ს უნდა ველოდოთ ნავთობის ფასის შემცირებასთან დაკავშირებით. ძალიან კარგი სიგნალები იყო ბოლო ერთი კვირის განმავლობაში. კრიზისის შემდეგ ჩვენთვის სასარგებლოდ წარიმართა ნავთობის ბაზრებზე სიტუაცია. მეტიც კრიზისამდელ ფასზე ქვემოთ ჩამოვიდა ეგრეთ წოდებული შავი ოქროს ღირებულება. როგორც ეკრანზე დაინახავთ, ამჟამად ნიუ-იორკში ერთი ბარელი ნავთობი $42 და 81 ცენტი ღირს, რაც ბოლო ორ კვირაში $10 კლებას ნიშნავს. ტრენდი იგივეა ლონდონშიც, სადაც ამ ორ ბირჟაზე ფასის სხვაობა $6-მდე დავიდა. ორ კვირიან პერიოდს თუ
ვიღებთ, ნახავთ, რომ ნავთობი $11-ითაა იქ გაიაფებული. ამჟამად 1 ბარელის ფასი $48 და 37 ცენტია. რაც შეეხება სიახლეებს, როგორც oil price.com წერს, OPEC-ის მოპოვება 16 წლის მინიმუმზეა სექტემბრის თვეში, რაც ცხადია აფქაიქში მომხდარ აფეთქებას უკავშირდება. ამან გამოიწვია ნავთობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მყისიერი გაძვირება, თუმცა ამავდროულად ნელ-ნელა მოთხოვნამაც იკლო, რისი დამსახურებითაც ფასები ქვემოთ წამოვიდა, როგორც წეღან გითხარით. მოგახსენებათ, საოჭრო ომი ამერიკასა და ჩინეთს შორის ხელს უშლის გლობალური ეკონომიკის განვითარებას და შესაბამისად მოთხოვნაც მთელს მსოფლიოში ყველა პროდუქცია, მათ შორის საწვავზეც იკლებს. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენთვის ყველაზე საინტერესო ნაწილს, აქ მხოლოდ სოკარის ბენზინი გაძვირდა, როგორც პრემიუმ, ისე რეგულარი 4 თეთრით, სხვა ნავთობ კომპანიებში კი იგივე სიტუაცია გვაქვს. ბოლო კვირას ლარის კურსი მცირედით, მაგრამ მაინც გაუფასურდა, მაგრამ იმედი ვიქონიათ, რომ $10-ით ნავთობის გაიაფება საშუალებას მიცემს კომპანიებს, რომ შეამცირონ ბენზინის ფასი, ამის ფაქტობრივად ყველა საშუალება არსებობს. ბოლო Oil News-ის მონაცემით კი ყველაზე იაფად საწვავის შეძენა კვლავ ლუკოილში შეგიძლიათ. პრემიუმის ფასი როგორც ეკრანზე ხედავთ 2 ლარი და 60 თეთრია, რეგულარი შეძენა კი 2 ლარად და 59 თეთრადაა შესაძლებელი. მადლობა ლევან. სხვათა შორის ლევანს ბევრჯერ ქონია მიმოხილვა როგორ ხდებოდა ამერიკა და ჩინეთს შორის დაპირისპირების შედეგად ბაზარზე ცვლილებები და ამაზე ბევრი გვისაუბრია. ბევრს წერენ მათ შორის საერთაშორისო ექსპერტები ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო ომის ეფექტებზე, რომელიც ორი ქვეყნის ეკონომიკას აზარალებს. უკვე მოგიყევით ჩინეთის იმ დარგებზე, რომელიც ამ სატარიფო ომის შედეგად დაზარალდა კიდეც. ეს დარგებია მაგალითად მანქანათმშენებლობა, ტელეკომუნიკაციები და ტექნოლოგიების სფერო. ნეგატიურ ეფექტებზე საუბრობენ საფინანსო კომპანიების წარმომადგენლებიც. დღეს კი უნდა მოგიყვეთ იმ ამერიკული ინდუსტრიების შესახებ, რომელიც 1 სექტემბრიდან ამოქმედებული ახალი ტარიფების შედეგად დაზარალდნენ. ანუკა ჯოხაძე გვერდება ახლა უკვე პირდაპირ ეთერში. ანუკა, დილა მშვიდობისა. რა ხდება ამერიკაში და რას წერენ საერთაშორისო გამოცემები ამ შემთხვევაში ამერიკულ ინდუსტრიებთან დაკავშირებით? დილა მშვიდობისა, ანა გიორგი, როგორც საერთაშორისო გამოცემები წერენ, წლის ბოლოსთვის ჩინეთიდან ამერიკაში იმპორტირებულ თითქმის ყველა პროდუქციაზე ტარიფები იმოქმედებს. დაიბეგრება ის ამერიკული კომპანიები, რომლებსაც ეს პროდუქტი ჩინეთიდან შემოაქვთ. ტარიფების ბოლო რაუნდი 1 სექტემბერს ამოქმედდა კვების, ტანსაცმლის, ფეხსაცმლისა და სამომხმარებლო ტექნიკის სექტორები მოიცვა. ექსპერტებს ამ ეტაპზე უჭირთ წინასწარი პროგნოზების გაკეთება, თუ რა ეფექტი ექნება ბოლო დროს დაწესებულ ტარიფებს, როგორც ამერიკულ კომპანიებზე, ისე ზოგადად ქვეყნის ეკონომიკაზეც. და გასული კვირის საერთაშორისო მედიას თუ გადავხედავთ, ნახავთ, რომ ტრამპს გარკვეულმა ჯგუფებმა წერილიც კი მიწერეს, რომ ტარიფები გაძვირება გადაავადოს, რადგან ამერიკულ კომპანიებს უწევთ, რომ დანახარჯები შეამცირონ და ახალი ინვესტიციებით სამომავლოდ გადადონ და დღეს არ გააკეთონ ამ მიმართულებით რაიმე მოქმედებები. დიახ, ანა, სხვათა შორის ეს ქმედებები, რომელსაც ამერიკული კომპანიები უკვე აქტიურად მიმართავენ, ძირითადად იმისკენა მიმართული, რათა ჩინეთიდან იმპორტირებულ პროდუქციაზე დაწესებული ტარიფებიდან მიღებული ზარალი გარკვეულწილად დააკომპენსირონ. ამასთან, როგორც Deutsche Bank-ი წერს, ზოგიერთმა ამერიკულმა კომპანიამ ახალი ქარხნის მშენებლობაც კი გადადო. Goldman Sachs-ის მიერ გამოქვეყნებულ ბოლო ანგარიში კი ნათქვამია, რომ კომპანიები წარმოების ადგილმდებარეობასაც იცვლიან, რათა თავი აარიდონ ტარიფებს. 1 სექტემბრის შემდეგ დაზარალდნენ ვაჭრობის სფეროში ჩართული ამერიკული კომპანიებიც, Best Buy-ის აქციების ღირებულება 20%-ით შემცირდა. განსაკუთრებული ეფექტი ახალმა ტარიფებმა ტელევიზორებზე, ჭკვიან საათებზე და ყურსასმენებზე იქონია. როგორც კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, მომავალში ნეგატიური ეფექტები იქნება კომპიუტერებსა და მობილურებზეც. თუმცა კომპანიაში უჭირთ საუბარი, როგორ შეხვდებიან მომხმარებლები პროდუქციაზე გაზრდილ ფასებს. მაგრამ შენ თავისშივე ახსენე, რომ ტარიფების ახალმა რაუნდმა, რომელიც ძალაში გასულ თვეს შევიდა, გავლენა კვების ინდუსტრიაზეც იქონია. კონკრეტულად ამ შემთხვევაში რომელი კომპანიები არიან მოწინავეები, ვინც ღიად საუბრობენ პრობლემასთან დაკავშირებით? ანა, სანამ უშუალოდ კონკრეტულად კომპანიებზე გადავალთ, მანამდე საინტერესოა ისიც, რომ ჩინეთმა ამერიკის ტარიფების საპასუხოდ ამერიკიდან შეამცირა სოიოს იმპორტი, რამაც ამერიკელ ფერმერებს გარკვეულწილად პრობლემები შეუქმნა. ამის შემდეგ კი კომპანია Deere&Co თავისი წარმოება 20%-ით შეამცირა. ნეგატიური ეფექტები გამოვლინდა ღვინის, ლობსტერებისა და კაკლის წარმოებაშიც. კომპანია Del Monte Foods-მა ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ ამერიკაში წარმოების შეჩერებასაც კი გეგმავს, რაც 100-მდე თანამშრომელს სამსახურის გარეშე დატოვებს. დაზარალდა სამრეწველო დარგიც, როგორც ამ ინდუსტრიის წარმომადგენლები საუბრობენ, ტარიფების დაწესებამ დიზელის წარმოებაზე 2019 წლის მეორე კვარტალში ფასების გაძვირებამდე მიიყვანა ეს სექტორი. და ბოლოს დაახლოებით 92% ტანსაცმლის და 53% ფეხსაცმლის, რომელიც ამერიკაში იყიდება, ახალი ტარიფების გავლენის ქვეშ მოექცა. ამან კი ამერიკული კომპანია Macy და GC Penney მიიყვანა იქამდე, რომ მომხმარებლებისთვის პროდუქციაზე გაზრდილი ფასებიც კი დაეწესებინათ. ხოლო როგორც Walmart-ი აცხადებს, აქამდე ისინი უმკლავდებოდნენ დაწესებულ ტარიფებს, თუმცა მომავალში არც Walmart-ის ქსელი გამორიცხავს პროდუქციაზე ფასების
მატებას. ანუკას მადლობა. საერთაშორისო თემებს ვაგრძელებთ, რა უნდა გაითვალისწინოს საქართველოს ჩინელი ტურისტების მოსაზიდად და ზოგადად როგორია ჩინეთის როლი მსოფლიო ტურიზმის ინდუსტრიაში. თემაზე ვრცელი სტატია Forbes Women-ის ახალ ნომერში მზადდება. გამოქვეყნდა, რომელიც მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მონაცემებზეა დაყრდნობილი. რა ინტერესები აქვს ჩინელ ტურისტებს და რა მიმართულებას აირჩევენ ისინი მომავალში. სწორედ მარიამ ადამია გვეტყვის ამის დეტალებს. მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. პირველ რიგში გიორგი მინდა აღვნიშნო, რომ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მონაცემებით ჩინეთის ბაზრის პერსპექტივები ძალიან ოპტიმისტურია. მათი პროგნოზით 2020 წლამდე მსოფლიოში 100 მილიონი ჩინელი ტურისტი იმოგზაურებს. როგორც კვლევებიდან დასტურდება 2001 წელს საზღვარგარეთ მხოლოდ 10.5 მილიონმა ჩინელმა იმოგზაურა, 2018 წელს კი ეს რიცხვი 159 მილიონამდე გაიზარდა, რაც 1326%-იან მატებას ნიშნავს. The United Nations World Tourism Organization's მონაცემების მიხედვით 2018 წელს ჩინელმა ტურისტებმა 277 მილიარდ 3 მილიონი დოლარი დახარჯეს, 2000 წელს კი ეს მაჩვენებელი მხოლოდ 10 მილიარდს შეადგენდა. აქ ერთ ძალიან მნიშვნელოვან გარემოებას მინდა გავუსვა ხაზი, ჩინეთის მოსახლეობის მხოლოდ 9%-ს აქვს პასპორტი, ანუ 120 მილიონ ადამიანს, მაშინ როცა ამერიკის შეერთებულ შტატებში მოსახლეობის 40%-ს აქვს პასპორტი, ინგლისში კი 76%-ს. მარიამ, ანუ გამყარი ტურიზმის ესეც სწრაფს დას რა ფაქტორებმა შეუწყო ხელი და აი რამ გამოიწვია ეს სტატისტიკა? გიორგი, რამდენიმე ფაქტორმა შეუწყო ხელი, ესაა მაღალი შემოსავალი, გრძელ უფრო შორეულ დისტანციაზე მოგზაურობის გამოცდილების მიღება, ასევე ინტერნეტ წვდომა ტურიზმის შესახებ ინფორმაციაზე და უფრო მეტი საერთაშორისო ფრენები ჩინეთიდან. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ჩინეთთან სავიზო პოლიტიკა უკვე 66 ქვეყანამ გაამარტივა, რამაც კიდევ უფრო გაზარდა ჩინელი ტურისტების მოგზაურობა ამ ქვეყნებში. კარგი, მე მაინც ვუბრუნდები ჩვენ პირველ კითხვას, რა არის რა ინტერესი აქვს ჩინელ ტურისტებს მოგზაურობისას, რაც იდეაში შეიძლება და უნდა გაითვალისწინოს საქართველოსაც? გიორგი, გეოგრაფიული ადგილმდებარეობის გამო რეალურად ჩინელი ტურისტების მიერ ყველაზე ხშირად მონახულებადი ქვეყნებია ტაილანდი, იაპონია, ვიეტნამი, სამხრეთ კორეა და სინგაპური. აზიის მიღმა კი ამერიკა და იტალია. თუ 2016 წელს ჩინეთის გამყვანი ტურიზმის დანახარჯების ყველაზე დიდ კატეგორიას შოპინგი წარმოადგენდა, 2018 წელს ეს მაჩვენებელი 41%-მდე დაეცა. კვლევების თანახმად ჩინელი ვიზიტორების 81%-ს სხვა ქვეყანაში მოგზაურობისას ღირსშესანიშნაობების დათვალიერების ნაცვლად ინტერესი აქვს ადგილობრივი მოსახლეობის კულტურის, ისტორიის, ტრადიციული სამზარეულოსი და ასევე არაპოპულარული, ბევრისთვის უცნობი მარშრუტების ნახვის. გამოვკითხულთა 70%-ს არჩევანის გაკეთებისას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია დასვენების მიზნით მოგზაურობა. გარდა ამისა, ჩატარებული კვლევების თანახმად ჩინელი ვიზიტორები სულ უფრო ხშირად ინტერესდებიან შეისწავლონ მათთვის უცნობი სხვა ქვეყნების გასტრონომია. გარდა ამისა, საინტერესოა ისიც, რომ ტურისტული სააგენტოების რეკომენდაციებზე მეტად ჩინელი ტურისტები ითვალისწინებენ მეგობრების, ოჯახის წევრების ტურისტულ გამოცდილებას, რაც ეწინააღმდეგება მცდარ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ჩინელი ტურისტები ძირითადად გადაწყვეტილებებს იღებენ ტურისტული სააგენტოებიდან მოწოდებული ინფორმაციით. 71% ჩინელი ტურისტებისა, რომლებიც ინტერესდებიან ღირსშესანიშნაობით და ადგილობრივი მოსახლეობის კულტურით, ისტორიით, ტრადიციული სამზარეულოთი, ყველაფერი გვაქვს აიმისოთ, რომ ეს ყველაფერი და თემა შედგეს, რა მიმართულებებს აირჩევენ, რა ინდიკაცია ჩანს, ხომ არ იცვლება გემოვნება ჩინელი ტურისტებისა მომავალში. ამ სფეროს ექსპერტსა ვარაუდით, ევროპა და ნაკლებად დათვისებული ადგილები ბევრად პოპულარული გახდება ჩინელი ტურისტებისთვის, განსაკუთრებით კი ის ქვეყნები, რომლებიც გამოირჩევა ლამაზი ბუნებითა და ხედებით, გემრიელი სამზარეულოთი და სუფთა ჰაერით. ალბათ დამეთანხმებით, რომ საქართველოს სრულებით აკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს და არსებობს ვარაუდი, რომ პეკინში გეგმილი ზამთრის ოლიმპიადის გამო, რომელიც 2022 წელს იგეგმება, მათი ინტერესი გაიზრდება სხვა ქვეყნების ზამთრის კურორტების მიმართ, ხოლო თუ საქართველო ფართომასშტაბიან მარკეტინგულ კამპანიას განახორციელებს, ჩვენ შევძლებთ ბაკურიანში, გუდაურსა თუ მესტიაში ვუმასპინძლოთ ჩინელ ვიზიტორებს, მით უმეტეს, როცა საქართველოში უკვე ამოქმედდა ელექტრონული ვიზის პორტალი და გარდა ამისა, საქართველოში უვიზოთ შემოსვლა შეუძლიათ იმ ჩინელ ტურისტებს, რომლებსაც ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების, OECD-სა და გალფის ქვეყნების მოქმედი ვიზა აქვთ.
იმედია უმასპინძლებთ ჩინელ ტურისტებს უახლოეს მომავალში, რაც შეიძლება მეც და არა მხოლოდ მათ. მით უმეტეს, რომ ამხრივ მუშაობა დაწყებული არის ბევრი მიმართულებით. აი მაგალითად აზერბაიჯანში ტურიზმის განვითარების მხარდამჭერმა ეროვნულმა ორგანიზაციამ და აზერბაიჯანის ტურიზმის საბჭომ თბილისის ცენტრში აზერბაიჯან ტრეველი გახსნა, რომელსაც ტურიზმის სფეროს ხელმძღვანელები დაესწრნენ და ეს ცენტრი მიზნად ორ ქვეყანას შორის მნიშვნელოვანი ურთიერთობების ჩამოყალიბებას ისახავს. ცენტრი უნიკალურ კონცეფციას წარმოადგენს, სადაც ერთ სივრცეშია შესაძლებელი როგორც ტურისტების, ასევე ღონისძიებებისა და მოგზაურობების დაჯავშნა. ამასთან გახსნაზე ხელი მოეწერა მემორანდუმ საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციასა და აზერბაიჯანის ტურისტული სააგენტოს ასოციაციას შორის. ნილ უნგურაშვილი ესწრებოდა ამ გახსნას და მოგვიწევდა სიუჟეტი, რომელშიც მოგვიყვება როგორ უნდა ითანამშრომლონ მხარეებმა. თბილისის ცენტრში აზერბაიჯანის ტურიზმის ცენტრი გაიხსნა. აღნიშნული ცენტრი მიზნად ისახავს როგორც ორ ქვეყანას შორის მნიშვნელოვანი ურთიერთობების ჩამოყალიბებას, ამასთან კონცეფცია დაინტერესებულ ადამიანებს აძლევს საშუალებას გაეცნონ მრავალფეროვან გამოცდილებას, რომლებსაც აზერბაიჯანი სთავაზობს. ჩვენს ქვეყნებს აერთიანებს ის ღირებულებები, რომლებიც კარგ მეზობლებსა და მეგობრებს ერთმანეთთან აახლოვებს. დღესდღეობით ჩვენ შევხვდით საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მარიამ ქრივიშვილს. შეხვედრაზე ჩვენ განვიხილეთ არაერთი საკითხი, მათ შორის ისეთი რეგიონული ტურების ორგანიზების საჭიროება, რომლებიც მოიცავს როგორც საქართველოს, ისე აზერბაიჯანს. აზერბაიჯანის ტურიზმის ცენტრში სტენდებთან ერთად განთავსებული არის ტურისტული სააგენტოც, სადაც ვიზიტორებს უკვე აქვთ შესაძლებლობა დეტალურად გაეცნონ ტურებს და მოგზაურობის შესახებ მიიღონ ამომწურავი ინფორმაცია. ჩვენ უპირველეს ყოვლისა გვინდა მივესალმოთ და გულთბილად მივიღოთ ტურიზმის ადმინისტრაცია აზერბაიჯანის. ჩვენ ძალიან დიდი და ხანგრძლივი და ისტორიული ურთიერთობა და მეგობრობა გაგვაჩნია აზერბაიჯანთან. ჩვენ არაერთი ძალიან წარმატებული ღონისძიება პროექტი განგვიხორციელებია ერთობლივად საერთაშორისო არეალზე ტურიზმის კუთხით უამრავი პოტენციალი არსებობს. ორი ქვეყნის გაერთიანებით კიდევ უფრო მეტი ტურისტის მოზიდვის ორივე ქვეყანაში რეგიონალურად კომბინირებული ტურების კონცეფცია ძალიან ტენდენციური ხდება. შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგია ის, რომ აზერბაიჯანმა გადაწყვიტა, რომ გახსნას ოფისი, წარმომადგენლობითი ოფისი საქართველოში. ეს ასევე დაეხმარება ჩვენს მოსახლეობას, ისევე როგორც ხელშეუწყობს კიდევ უფრო მეტად ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების და თანამშრომლობის გაღრმავებას. ჩვენს ქვეყნებს ერთმანეთთან მჭიდრო ურთიერთობები აკავშირებს და აზერბაიჯან ტრეველის გახსნით ჩვენ ვადასტურებთ ჩვენს მხარდაჭერას საქართველოსა და მისი მოსახლეობის მიმართ. აზერბაიჯანი ბევრი კუთხით იდეალური დესტინაციაა. ბაქო არის მდიდარი ქალაქი თანამედროვე ინფრასტრუქტურით, შესანიშნავი სატრანსპორტო სისტემებით და გამოცდილებების მრავალფეროვნებით. აზერბაიჯანში შესულ ვიზიტორთა 22% სწორედ საქართველოს მოქალაქეები წარმოადგენენ. აზერბაიჯანის ტურიზმის ცენტრის დამფუძნებლები იმედოვნებენ, რომ აღნიშნული ცენტრის გახსნით მაჩვენებელი კიდევ უფრო გაიზრდება, რაც მეტად გააღრმავებს ურთიერთობას საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის. მთავრობა უახლოეს დღეებში ასიქონება ბიზნესისათვის პრეზენტაციას გეგმავს. ნათია თურნავა ამბობს, რომ ეს იქნება გასუფთავებული ქონებები, მათ შორის მთავრობის რეკომენდაციით თუ რა შეიძლება აშენდეს იქ, რა ნებართვა შეიძლება გაიცეს და ასე შემდეგ. ეკონომიკის მინისტრი ამავე დროს გამორიცხავს აბასთუმნის ობსერვატორის საპრივატიზებო ინფრასტრუქტურის ნუსხაში მოხვედრას. დროთა განმავლობაში საქართველოდან გაკლოვანი კულტურების ექსპორტი ღვინოს გადაუსწრებს. ეს FAO-ს წარმომადგენელმა თქვა, მისი თქმით ნიგოზი და ნუში, რომელიც საქართველოში უძველესი დროიდან მოდის, სამრეწველო წარმოებისათვის ძალიან პერსპექტიული პროდუქტებია. გარდა ამისა, აღნიშნული არის, რომ კარგ შესაძლებლობასთან ასოცირდება ქვეყანაში ფისტას წარმოებაც. კოოპერატივმა სანჩოს ბიჭები ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ დაბააგარაში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სამაცივრე მეურნეობა ააშენეს. საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ამ მეურნეობის ასაშენებლად ჯამურად 1,211,451 ლარის ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 450,000 ლარი ბენეფიციარმა შეღავათიანი აგროკრედიტით მიიღო, ხოლო 600,000 ლარი სახელმწიფო გრანტია. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ჭიათურაში საბაგირო გზების მშენებლობას ამ წლის ბოლოსთვის დაასრულებს. გამსაქმებელთა ასოციაცია შრომის კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების პაკეტზე შენიშვნებს პარლამენტს წარუდგენს. დოკუმენტის მომზადებამდე კი ასოციაციამ წევრ და პარტნიორ კომპანიებს საქართველოს შრომის კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები გააცნო და მათი პოზიციები მოისმინა.
კიდევ ერთი ვალდებულება უჩნდება ბიზნეს პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები რიგი დაწესებულებებისათვის ახალი ვალდებულების შემოღებას გულისხმობს, როგორც კანონ პროექტის განმარტებით ბარეთში აღნიშნული, მნიშვნელოვანი სიახლეა პერსონალურ მონაცემთა დაცვის ოფიცრის ინსტიტუტის შემოღება ამა თუ იმ კომპანიაში. ახალი თავსატეხი პატარა ბავშვების მშობლებისათვის ავტომობილში საბავშვო სავარძლების გამოყენება შესაძლოა სავალდებულო გახდეს. საქართველოს პარლამენტში დარეგისტრირებული კანონპროექტის თანახმად 12 წლამდე და 135 სანტიმეტრამდე ბავშვის მსუბუქი ავტომობილის უკანა სავარძლით გადაყვანისას გამოყენებული უნდა იყოს სპეციალური საბავშვო ეტლის სავარძელი ან და დამჭერი მოწყობილობა, რომელიც შეესაბამება ბავშვის სიმაღლეს და წონას. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიანი დილის ეთერს. მიმდინარე წლის იანვარ-აგვისტოში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 2018 წლის ამავე პერიოდთან შედარებით 300,000 ტონით არის გაზრდილი. 2019 წლის იანვარ-აგვისტოში გადაზიდული ტვირთების რაოდენობა 25,800,000 ტონას შეადგინა, მაშინ როცა გასული წლის ამავე პერიოდში 25,9 მილიონი ტონა იყო. სატრანსპორტო დარგების მიერ გადაყვანილი მგზავრების რაოდენობა 2018 წელთან შედარებით 7,100,000 მგზავრით გაიზარდა. კერძოდ იანვარ-აგვისტოში შეადგინა 259,400,000 მგზავრი, 2018 წლის იანვარ-აგვისტოში კი ეს ციფრი იყო 252,300,000. იანვარ-აგვისტოშივე 2018 წლის ამავე პერიოდთან შედარებით საზღვაო ნავსადგურებსა და ტერმინალებში გადამუშავებული ტვირთების რაოდენობა 800,000 ტონით გაიზარდა და 10,900,000 ტონას შეადგინა. მაშინ როცა წინა წელს ეს მაჩვენებელი იყო 10,100,000 ტონის ტოლი. ნავსადგურებში გადამუშავებული კონტეინერების რაოდენობა კი 108,580 ერთეულით არის გაზრდილი. იანვარ-აგვისტოში 399,795 კონტეინერი, წინა წლის იმავე პერიოდში კი 291,215 კონტეინერი გადამუშავდა. ეკონომიკის სამინისტრო საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს პასუხობს. უწყობა განმარტავს, რომ TIS ინფორმაცია გავრცელებულია არასათანადოდ აუცილებელი განმარტების გარეშე, რის გამოც წარმოდგენილი მონაცემები არ ასახავს რეალურ სურათს ხელფასებთან დაკავშირებით და საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ისახავს მიზნად. ორგანიზაციის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ შედარებულია კანონის საჯარო დაწესებულებაში შრომის ანაზღაურების შესახებ მიღებამდე და მიღების შემდეგ ერთი თვის სახელფასო ანაზღაურება და შედარებულია 2017 წლის დეკემბერი 2018 წლის დეკემბერთან. კვლევის ავტორებს, როგორც ეკონომიკის სამინისტრო აღნიშნავს, არ უხსენებიათ, რომ 2018 წლის დეკემბერში ბევრ საჯარო უწყებაში, მათ შორის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში, კანონით გათვალისწინებული ზღვარის ფარგლებში ზეგანაკუთრად მუშაობისათვის ანაზღაურება და წამახალისებელი ფულადი სარგებლის გაცემა მოხდა, რამაც ცალკე აღებულ თვეში ერთჯერადად გაზარდა სამინისტროს თანამშრომლებზე გაცემული ანაზღაურებების ოდენობა. კომპანია ნუტრიმაქსმა აფრიკაში, განაში სატესტო რეჟიმში 20 ტონამდე ფრინველის გადამუშავებული საკვები კონცენტრანტი გაიტანა. შარშან აბუ-დაბიში საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობის შემდეგ, სადაც სტენდით იყო კომპანია წარმოდგენილი, გარკვეული კონტრაქტები შედგა, რის შედეგადაც აფრიკაში პირველი საცდელი კონტეინერი გავიდა, განმარტავს BMG-თან კომპანიის დამფუძნებელი და აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე ექსპორტს სომხეთსა და აზერბაიჯანშიც ახორციელებენ. კომპანიას ნედლეულს ადგილობრივი და უცხოელი მიმწოდებლები აწვდიან. PKPK ამბობს, რომ საქართველოში საჭირო ნედლეული რთულად მოიპოვება და ისინი ძირითადად იმპორტირებულ ნედლეულზე არიან დამოკიდებულები. ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიის და ტელეხელოვნების კოლეჯმა კი 30 წლის იუბილე აღნიშნა. საზეიმო საღამო უნივერსიტეტის სააქტო დარბაზში შედგა. მოწვეულ სტუმრებს შორის იყვნენ მედიის და ტელეხელოვნების კოლეჯის კურსდამთავრებულებიც. 30 წლის იუბილესთან დაკავშირებით საღამოზე კინოჩვენება შედგა. ფილმი კოლეჯის 30 წლიან ისტორიას დაეთმო. 30 წლის წინ გავაკეთე საქართველოში პირველი სატელევიზიო სკოლა. რომელიც საბედნიეროდ გადარჩა. ალბათ ცოტა ჩემი წვლილიც იყო, ჩემი მეგობრების, კიდევ ბევრი ადამიანის. სკოლას უნდა დაუბრუნდეთ ისევ, დასრულებს, ასევე უნდა გავაკეთოთ მაუწყებლობა სტუდენტებისთვის, ინტერნეტ მაუწყებლობა, მათ ჰქონდეთ საშუალება არა მარტო ისწავლონ და პრაქტიკული სამუშაოები აკეთონ, არამედ პასუხისმგებლობის გაზრდის მიზნით
ასევე ეთერი ჰქონდეთ და ისწავლონ ეთერში მუშაობა. პირველად საქართველოში 1991 წელს ჩამოვედი და სწორედ მაშინ შევხვდი ზურაბს, რომელიც ამ სკოლის დამფუძნებელია და იმ სტუდენტებს, რომლებიც აქ სწავლობდნენ. ეს ის პერიოდია, როცა თბილისში ყველაფერი ჩაბნელებული იყო. შესაბამისად, რთული იყო წარმოგედგინა, რომ ამ კედლების მიღმა მსგავსი სკოლა არსებობდა. დღეს როცა მე ვუყურებ, საიდან დაიწყო ამ სკოლამ არსებობა და რა შედეგებს მიაღწია, შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ეს ნამდვილად დიდი წარმატებაა. გასული კვირის ბოლოს მზიურის პარკში სოციალური საწარმო მზიურის კაფეს წლიური ანგარიშის წარდგენა შედგა. ამ ღონისძიების ფარგლებში კაფეს მენეჯმენტმა დამსწრე საზოგადოებას გააცნო ის მიღწევები, რასაც მათ ბოლო 1 წლის განმავლობაში მიაღწიეს. 2018 წლიდან დღემდე მზიურის კაფეში 176 ღონისძიება გამართული, რომელთა თემატიკა ძირითადად საგანმანათლებლო და გასართობ მიმართულებებს აერთიანებდა. კაფეს მენეჯმენტმა საომავლო გეგმებზეც ისაუბრა სტუმრებთან. ანუ რას ატუმრობდა და ალბათ კარგი. რაც ვალდებულებაში გვქონდა წელიწადში 75 ღონისძიება, წელიწადში და რამდენიმე თვეში 179 ღონისძიება გავმართეთ და სწორედ ამისთვის შეიქმნა ეს სივრცე და ეს არის ამ პროექტის მიზანი, რომ მზიურის პარკი იყოს ფუნქციურად დატვირთული წლის ნებისმიერ დროს და გარდა ამისა ამ სივრცის გამოყენება შეძლოს ნებისმიერ ადამიანს. მოწყობილი სუბუქი კონსტრუქციით კაფე, სადაც ადამიანებს შეუძლიათ დააგემოვნონ სხვადასხვა სახის, არ ვიცი, დალიან ჩაი, ყავა, დაისვენონ, საკმაოდ საინტერესო გარემო არის და მიხარია თუ როგორ ზრუნავენ ეს ადამიანები ამ გარემოს მოწესრიგებაზე, განვითარებაზე, წინსვლაზე. Telegraph, Irish News, BBC, Sky News, Netflix, ეს პლატფორმები, სადაც მალე საქართველოს შესახებ მომზადებული მასალები განთავსდება, რაც ჩვენს ქვეყანას მაღალმხარჯვენი უნარიანი ტურისტების მოზიდვაში დაეხმარება. ატარე ზოისთან ერთად რეტრო ავტომობილებით მსვლელობას და უცნობი ადგილების აღმოჩენას გულისხმობს. ამჯერად კი მისი მომდევნო დანიშნულების ადგილი საქართველო და მისი რამდენიმე რეგიონი იყო. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ავტოგადაცემის ტოპგიარის გუნდთან ერთად ლევან თაღიაშვილმა იმოგზაურა და ამბის დეტალებს მისი სიუჟეტიდან შეიტყობთ. ამჟამად მიმდინარეობს სამზადისი ჩვენი მსვლელობისთვის, რომელიც დაახლოებით 60 საათს გასტანს. ჩვენი საბოლოო დანიშნულების ადგილი იქნება კახეთი. ცხადია, რამდენიმე ადგილას შევულით და დავათვალიერებთ. როგორც ხედავთ, აქ გვაქვს ჯამში 10-მდე რეტრო მანქანა დაბრენდილი სხვადასხვა ლოგოებით და ამ მსვლელობას ექნება ერთადერთი მიზანი, რომ საქართველო გახდეს უფრო ცნობილი და მიმზიდველი ადგილი ტურისტებისთვის. კლასიკური ავტომობილებით მსვლელობა და ამით ქვეყნის პოპულარიზაციის ტრადიცია პირველად რომში იღებს სათავეს. საქართველო კი მასში პირველადაა ჩართული. ინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გადაცემის ტოპგიარის გუნდი აქტიურად მუშაობს, რათა შემდეგ საქართველოში მომზადებული პროდუქტი Netflix-ზე განთავსდეს. ეს კი საქართველოს ტურიზმის ყველაზე სასურველი, მაღალმხარჯველ უნარიანი სეგმენტის მოზიდვაში დაეხმარება. პროექტის მთავარი გმირი ზოი უიტეკერია, რომელიც მსგავს აქციებს მთელს მსოფლიოში ატარებს და უცნობი ადგილების პოპულარიზაციას ეწევა. საქართველოში მსგავსი პროექტი არასოდეს განგვიხორციელებია არა და თქვენი ქვეყნის შესახებ ძალიან ბევრი რამ მსმენია. მიხარია, რომ თქვენი სტუმართმოყვარეობა პირადად გამოვცადე. ეს მსვლელობა თქვენს ქვეყანას ძალიან დაეხმარება. ხედავთ თუ როგორ მუშაობენ უცხოელი ჟურნალისტები. მნიშვნელოვანია, რომ მსვლელობა ადგილობრივი ავტომრბოლელებით განხორციელდება. ძალიან მომწონს თქვენი სამზარეულო, ღვინო განსაკუთრებით. ვიყავით რამდენიმე რეგიონში, მოვინახულეთ თქვენი უნიკალური ტაძრები. აღფრთოვანებული ვარ საქართველოში და მიხარია, რომ ჩვენი დამსახურებით მას მთელი მსოფლიო გაიცნობს. ეს ზუსტად ისაა, რაც თქვენს ქვეყანას სჭირდება. პროექტს კერძო სექტორიდან უამრავი მხარდამჭერი ხავს, მათ შორის British American Tobacco, Gulf, საქართველოს მაღაზიათა ასოციაცია და ასე შემდეგ. როგორც მათი წარმომადგენლები გვყვებიან, ბიზნესის კონტრიბუცია საქართველოს პოპულარიზაციაში მნიშვნელოვანი სოციალური პასუხისმგებლობაა და მასში მონაწილეობა თითოეული მათგანისთვის საამაყო და მომგებიანია. ჩემი აზრით, პროექტი ატარე ზოისთან ერთად საქართველოს პოპულარიზაციისთვის იდეალური შესაძლებლობაა. ჩვენ მხარს უჭერთ ტურიზმის განვითარებას, გარდა ამისა, კერძო კომპანიებსაც გვეძლევა შანსი ჩვენი პროდუქტი გავაცნოთ მომხმარებელს. მაგალითად, ლიფტი უკვე წარმატებით დავნერგეთ უზბეკეთში და მის გაშვებას უკვე კავკასიასა და აღმოსავლეთ ევროპაშიც გვეგმავთ. ეს პროექტი ჩვენთვისაც მშვენიერი შესაძლებლობაა. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ძალიან მიხარია, რომ პროექტის პარტნიორები ვართ და მოუთმელად ველი მის დაწყებას. her.
უკვე დავიძარით. მართალია დაბალი სიჩქარით, მაგრამ ჩვენს მისიას მაინც ვასრულებთ. გზად საწვავს ვაფსებთ და პირველი გაჩერებისკენ მივემართებით. ეს ხაშმია, მეღვინეობა მტევინო. ტურისტებისთვის ერთ-ერთი საყვარელი ადგილი, რომელსაც მალე Netflix-ის მეშვეობით მთელი მსოფლიო გაიცნობს. უკვე ქართული ღვინის თანხლებით ორგანიზატორებთან ერთად კვლავ ტურიზმზე ვაგრძელებთ საუბარს. განვიხილავთ მის პოტენციალსა და შემოსავლებს. ძალიან მოხარული ვარ და სასიხარულო ამბავი არის. ატარე ზოისთან ერთად პროექტის გაჩერება მოხდა ჩემს მეღვინეობაში. საოცარი არის, ნამდვილად გასაოცარი მანქანები მოვიდა. ტურიზმის უმაღლესი დონე არის. ვფიქრობ, რომ ეს ხელს შეუწყობს სამომავლოდ ჩემი კომპლექსის ტურიზმის აღმავლობაში. ერთ-ერთი მთავარი გათვლა ალბათ ტურისტებზე. რა თქმა უნდა, ეს სიტუაცია უკვე აქეთ ამხარე, რომ სადაც ახლა ჩვენ ვართ გაჩერებული, ეს ლოკაცია, ეს არის თავიდან ბოლომდე ტურიზმზე გათვლილი. ლუკა, შენთანაც გადმოვალ მომდევნო კითხვით, კერძო სექტორის ჩართულობა რამდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად ჯაჭვური პროცესია, ხო? მეტი ტურისტი ნიშნავს მეტ შემოსავალს, მეტ შესაძლებლობას კერძო სექტორისთვის, ამაზე რას გვეტყვი? როგორ აიცი, რომ პირველ რიგში რომ დავიწყოთ იმით, ჩვენ თავარი აქცენტი გვაქვს ახლა გაკეთებული, რომ მოვიზიდოთ მაღალ მხარჯველი ტურისტები, ანუ ვინც უფრო მეტს დახარჯავს საქართველოში, ღვინო ჩვენი პირველი, ესე იგი, რო ვთქვათ, ბილეთი არის იმისა, რომ ეს ადამიანები საქართველოში ჩამოვიდნენ და იმ სიტუაციიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ რუსული ბაზრიდან უფრო ევროპული ბაზრისკენ გადავერთოთ, ანალოგიური ღონისძიებები ახლა ვინც არიან ჩამოსულები, არიან ბრიტანეთიდან, ეს პროექტი ატარეზოვისთან ერთად გაშუქდება ისე ანუ Netflix-ის გადამღები ჯგუფი არის ჩამოსული, Top Gear-ის, ანუ შეიძლება ბევრს კითხვა გაუჩნდეს, რომ რა შუაში არის მაღაზიათა ასოციაცია, ხო, ან მეღვინეობასთან, ან ატარეზოვისთან, ხო, მაგრამ რეალურად საბოლოო შედეგი ჩვენი ყოველთვის არის ის, რომ ქვეყანაში იყოს ეკონომიკური წინსვლა, მეტი ტურისტი ანალოგია არის მეტი შემოსავლის, მეტი პროდუქციის და მეტი ესეთი კარგი და მშვენიერი წამოწყებების. მოგზაურობა გრძელდება. მომდევნო ლოკაცია მეღვინეობა ხარებაა. კახეთის კიდევ ერთი მარგალიტი. მეღვინეობა ხარებისა და წინანდლის შემდეგ პროექტი ატარეზოისთან ერთად უკვე დასასრულს უახლოვდება. გზა, რომელიც თითქმის საუკუნოვანმა ავტომობილებმა ერთად გაიარეს, სრულად აღმოჩნდილია. ახლა ის გადაგვრჩენია დავველოდოთ, როდის გამოჩნდება საქართველოს ულამაზესი ადგილები Netflix-ის ეკრანებზე. ვაგრძელებთ ბიზნეს სიახლეების მურიგ კოლაჟს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შეფასებით 2014-17 წლებში სახელმწიფო ელექტროსისტემის ფინანსური მდგომარეობა გაუარესდა და ყოველწლიურად კრედიტორების წინაშე არსებული დავალიანებების შემცირების ნაცვლად ელექტროსისტემის ვალდებულებები იზრდება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის 2014-17 წლების შესაბამისობის აუდიტი ჩაატარა და ანგარიში, რომელიც ამის შედეგად მომზადდა, აღნიშნულია, რომ 2017 წელს სახელმწიფო ელექტროსისტემის დავალიანება სახელმწიფოს მიმართ 9 მილიარდ ლარს აჭარბებდა. ამასთან ელექტროსისტემის დავალიანება წლების განმავლობაში მზარდი იყო და 2013 წელთან შედარებით 2017 წელს 3-ჯერ მეტად გაიზარდა. სახელმწიფო აუდიტის სამსახური სახელმწიფო ელექტროსისტემის 2014-17 წლების შესაბამისობის აუდიტში აღნიშნავს, რომ ელექტროგადამცემი ხაზების ჯვარი, ხორგისა და ქსანის სტეფანწმიდის მშენებლობასთან დაკავშირებით გადამცემი ხაზების მშენებლობა 16-17 წლებში უნდა დასრულებულიყო, თუმცა პროექტები გაჭიანურდა, რის გამოც სახელმწიფო კომპანიას სოლიდური ჯარიმის გადახდა მოუწია. ანგარიში მითითებულია, რომ პროექტის განხორციელების დროს წარმოქმნილმა პრობლემებმა გამოიწვია გადამცემი ხაზების მშენებლობის შეფერხება. კონტრაქტორების მოცდენის გამო ელექტროსისტემამ ჯამში 10 მილიონ ლარზე მეტი ჯარიმა გადაიხადა. ანგარიშის თანახმადვე ამავე პერიოდში, ანუ 2014-17 წლებში ელექტროსისტემამ ჯამში 76 მილიონ 708,726 ლარის ზარალი მიიღო და უარყოფითი ფინანსური შედეგებია 4 წლის განმავლობაში. ანგარიშის თანახმად უწყებას წინა წლის ბოლო 6 თვისა და მიმდინარე წლის პირველი 6 თვის მონაცემების მიხედვით არ ჰქონდა ერთდროულად პრემიის გაცემის საფუძველი. მიუხედავად ამისა, მაინც 14-17 წლებში ელექტროსისტემამ 12 მილიონი ლარის ოდენობის პრემია გასცა.
სულხან ზუმბურიძე, რომელიც დღეს უკვე ელექტროსისტემის ხელმძღვანელის პოსტს აღარ იკავებს, დასკვნაში არსებულ ინფორმაციას არ ეთანხმება და ამბობს, რომ აუდიტის სამსახურის მიერ დადებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით ეს არის სამსახურის ხედვა, რომელსაც ორგანიზაცია არ იზიარებს, არ ვეთანხმებოდი მაშინ და ამაზე პასუხი გავეცით. ეს ერთის მხრივ ზარალია და მეორეს მხრივ კი პრემიის გაცემა არ იყო მართებული, თუ ჩათვლის რომელიმე სამსახური რომ საჭირო ამ საკითხზე რეაგირება, გააკეთებს რეაგირებას და მე ინფორმაციში მოხდება პასუხის გაცემა, განმარტავს ზუმბურიძე. დასკვნასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთეს ასევე სახელმწიფო ელექტროსისტემაშიც და აღნიშნეს, რომ ამჟამად კომპანიას მართავს ახალი მმართველი გუნდი, რომელიც დეტალურად ეცნობა აუდიტის შედეგებს. რაც შეეხება ზარალს, ამ წლების განმავლობაში ზარალი განპირობებული იყო კურსთა შორის სხვაობით მიღებული ხარჯებით, ხოლო პრემია გათვალისწინებული იყო რეაბილიტაციის გეგმით. მონაცემებით ამ წლის სექტემბერში ელექტროენერგიის იმპორტი საქართველოში დაახლოებით 33%-ით არის გაზრდილი. ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორის ესკოს ოპერატიული სტატისტიკით მიხედვით, სექტემბერში იმპორტის მოცულობა 185 მილიონი კილოვატ-საათი იყო. მათ შორის რუსეთიდან 125 მილიონი კილოვატ-საათი, ხოლო აზერბაიჯანიდან 60 მილიონი კილოვატ-საათი. 2018 წლის სექტემბერში იმპორტმა 139 მილიონი 460 კილოვატ-საათი შეადგინა. 2019 წლის იანვარ-აგვისტოში კი ელექტროენერგიის იმპორტის მოცულობა ქვეყანაში 835 მილიონ კილოვატ-საათს აღწევს, რაც წინა წლის იმავე პერიოდს შევადარებთ, ეს არის 20%-ით გაზრდილი მონაცემი. ჯამში როგორი არის მოთხოვნა, დინამიკა და პერსპექტივები, ამაზე უნდა გავაგრძელოთ მორიგი მიმოხილვის ანგარიშით მარიამ ჩახოშვილთან საუბარი, გალტენ დაგარჯის უფროსი ანალიტიკოსი შემოგვიერთდა საქმიანი ტელევიზიაში. დილანში და დიდი მადლობა მარიამ, ხარ ჩვენთან ერთად. ანამ აღნიშნა შეცავალში, გარდა იმისა, რომ ექსპორტ-იმპორტის სტატისტიკა მოიხილა და აღნიშნა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რომელიც შესავლისთვის გამოვიყენე თქვენთვის, რომელსაც არ ველოდი პირდაპირ გეტყვით, რომ არა თქვენი კვლევა. ეს არის ელექტროენერგიის მოხმარების პროგნოზირებულზე უფრო დაბალი ტემპით ზრდა. ანუ ეს იყო ტენდენცია, რომელიც იზრდებოდა მთელი ბოლო თვეების განმავლობაში, ამას ადასტურებდა თქვენი კვლევები, ნებისმიერი სხვა სტატისტიკა და რაც მთავარია საპროგნოზო ბალანსიც, მარიამ, რომელიც უკვე ეკონომიკის სამინისტრომ განაახლა, იქ არის საუბარი, რომ 2019 წლისთვის ეს ზრდის ტემპი შემცირებულია 5.7%-მდე, თავდაპირველი ტემპი იყო გათვლილი 13.2%. მიზეზები მაინტერესებს ამ ყოველთვის. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მოხმარების ზრდა იყო საკმაოდ მაღალი, 8%-ით იზრდებოდა წინა 2 წლის განმავლობაში ელექტროენერგიის მოხმარება. ჯამურად, წლიურად, ხო? ჯამურად, წლიურად. 7.7 და 8%. წელს დაპროგნოზებული იყო 10%-ზე მეტი ზრდა გამომდინარე წინა წლებიდან, გამომდინარე კომპანიების მიერ გაკეთებული თავიანთი პროგნოზიდან და განაცხადებიდან. ჩვენ როცა ვუყურებდით პროგნოზს, ჩვენც პროგნოზირებდით, რომ სადღაც 6-7%-ის ფარგლებში უნდა ყოფილიყო მოხმარების ზრდა, როდესაც ამას ვაპროგნოზებდით ნოემბერ-დეკემბერში. რეალობა აღმოჩნდა ისეთი, რომ წელს შედარებით უფრო გრილი ზაფხული გქონდა, შედარებით უფრო თბილი ზამთარი, ამან გამოიწვია ის, რომ მოხმარების ზრდის ტემპი შედარებით ჩენილდა. კიდევ ერთი ფაქტორი არის, რომ აქამდე ვამბობდით, რომ კრიპტომაინერების გააქტიურება ზრდიდა მოხმარებას, იმათი დამატება აღარ ხდება. შესაბამისად მოხმარება გაჩერებული არის და იმათ ხარჯზე კიდევ უფრო აქტიურად აღარ იზრდება. ტურიზმის ნაკადის ბუდეში გიორგი ნაკლები ტემპით გაზრდა. იქონია თუ არა მათ შორის გავლენდა. ჩვენ როცა რამდენიმე კრიტერიუმს ასახელებთ, რის გამო იზრდება მოხმარება, ერთ-ერთი მაინერებთან და ზოგადად თქვათ უფრო აქტიურად იგივე გამაგრილებულ თუ გამოთვლილ საშუალებების მოხმარებასთან ერთად არის ტურიზმი. იყო თუ არა ესეც რაიმე ფორმით ცილობრივი და საშუალო ბიზნესი არის ყველაზე დიდი კონტრიბუტორი მოხმარების ზრდაში. ჩვენ ამას როცა ვუყურებთ მრავალი წლის ტრენდს, იქ ჩანს, რომ მთავარი დრაივერი მოხმარების ზრდის არის საშუალო ზომის კომპანიები, რაშიც შედიან ტურიზმის ობიექტები, სასტუმროები, მათი გაგრილების სისტემა, გათბობის სისტემა, ეს ყველაფერი მოქმედებს. იდეაში ტურიზმის შენელება არ უნდა ქონოდა გავლენა ელექტროენერგიის მოხმარების ზრდაზე, აქაც არის მთლიანობაში, ანუ ახალი სასტუმროების დამატება არის ზრდის დრაივერი და არა კონკრეტულად რაოდენობის ცვლილება ტურისტების. მარიამ, უფრო ინფრასტრუქტურის დამატება ნებისმიერ ინდუსტრიაში, რაც ზრდის ელექტროენერგიაზე მოხდა. თქვენს მიერ დასახელებული მიზეზები, ანუ კლიმატური პირობები, მაინინგის
ზრდის შეჩერება, მოდი ესე ვიტყვი, შენელდა აღარ ემატება ყოველ შემთხვევაში და ეს მიზეზები არის თუ არა ბმაში, რომ გენერაცია შემცირებულია თქვენი განახლებული მონაცემები, თუ აქ არის სხვა ტიპის კიდევ მიზეზები, საუბარია რომ თუ არ ჩავთვლით მცირე ჰიდროელექტროსადგურებს, გენერაციის ობიექტების დამკვრელური ტემპით კი არა, არანაირი ტემპით განახლება და არც ახალი საშენება აღარ ხდება. ეს კლიმატური პირობები რამდენადაც კარგი იყო მოხმარებისთვის, იმდენად ჰიდროგენერაციისთვის ცუდი იყო, იმიტომ რომ წყალი ან ჰიდროგენერაცია სრულად დამოკიდებულია იმაზე, რამდენი წყალია მდინარეში. და ჰიდროგენერაცია გვაქვს შედარებით დაბალი. აქაც რო უყურებთ ახლა მსხვილი სადგურების გენერაცია არის შედარებით დაკლებული, რაც ზუსტად იმაზე არიან დამოკიდებული სეზონურად, როგორი წყალი იქნება. განახლება წლიდან წლამდე სიტუაციას არ ცვლის, რასაც თქვენ ბრძანებთ, ეს ცვლის გრძელვადიან პერსპექტივაში, უნდა განახლდეს სადგურები, უნდა დაემატოს ახალი სადგურები. იმისთვის, რომ მუდმივად გქონდეს ცვლილება გენერაციის კუთხითაც. ზოგადად 10%-ით შეგვიმცირდა ჰიდროგენერაცია, ხო? შარშან კარგი ჰიდროლოგიური წელი იყო, წელს ნაკლებად. ნაკლებად და ეს არის ამის მიზეზი წყალი მდინარეებში? ენგურს ქონდა კიდე ეს პერიოდი, რაღაც პერიოდი. ენგურის გამომშავება მნიშვნელოვნად გავლენას ახდენს მთლიან სავაჭრო ბალანსზე, მთლიან გენერაციის რაოდენობას და ასე შემდეგ. ენგურის რეჟიმი როგორი მუშაობს წლიდან წლამდე მნიშვნელოვნად ცვლის მთელ სტატისტიკას. და ენგურის 10%-იანი კლება ფაქტიურად გადმოდის ჰიდროგენერაციის კლებაში. და იმიტომ ახალი სადგურების კატეგორიაში ჩვენ ვყავთ ესე გვაქვს ენგური, გვაქვს სხვა მსხვილი სადგურები და გვაქვს ახალი სადგურები. ახალ სადგურებში ზრდა არის მართალია 2%-იანი, მაგრამ არის ეს მხოლოდ იმიტომ რომ რაღაცა მცირე სადგურები ემატება. თუმცა ეს არანაირად არ არის საკმარისი ტემპი და აუცილებელი არის რომ ახალი სადგურები დაემატოს იმისთვის რომ თუნდაც ენგურის გაჩერება რომ არის დაგეგმილი 2 წლის თავზე თუ 1 წლის თავზე, ეს გაჩერება მრავალჯერ გადავადების შემდეგ, ოდესმე გასაკეთებელია ეს ენგურის რეაბილიტაცია, იმისთვის რომ არანაირი პრობლემა ამ სადგურზე არ მოხდეს, ეს გაჩერება მარტივად გადავიტანოთ, ახალი სადგურები გჭირდება. სავაჭრო დეფიციტი $30 მილიონი დაახლოებით. რომელსაც ვარაუდობს გალტენ ტაგარტი და თქვენი გუნდი ანალიტიკოსების, რომ ეს წლის ბოლომდე, მაშინ როცა განახლებულ მორიგ კვლევაზე შევხვდებით, მიაღწევს დაახლოებით $61 მილიონ, ასეა? დიახ, თქვენც უკვე ბრძანეთ სექტემბრის მონაცემებით უკვე ჩანს, რომ იმპორტი კიდევ უფრო მეტად გაზრდილი არის. ექსპორტი დამთავრებული არის, უკვე რაც ექსპორტი შესაძლო იყო, რომ გაკეთებულიყო, გაკეთდა, და მხოლოდ $9 მილიონი მივიღეთ შემოსავალი აქედან, როდესაც უკვე 8 თვეში გასული არის ქვეყნიდან $39 მილიონი და საპროგნოზო ბალანსს რო ვუყურებთ, რამდენი იმპორტი არის დაგეგმილი, რო ვუყურებთ როგორი არის დინამიკა, თან სეზონი მოდის? თან აქტიური იმპორტის სეზონი იწყება, აქ ჩანს, რომ სავაჭრო დეფიციტი სავარაუდოდ დავა $61 მილიონ. დომინაციაში ყო აზერბაიჯანი და რუსეთი, ხო? დიახ, აზერბაიჯანი არის 8 თვის მონაცემებით იყო 92%-ის მომწოდებელი, 8% იყო რუსეთიდან, სექტემბრის სტატისტიკა რო დაემატება, ოდნავ შეიცვლება სიტუაცია, იმიტომ რომ ახალი მონაცემები შენ სახსენეთ, რომ რეალურად ახალი ჰესები 2%-ით იყო მხოლოდ გაზრდილი და ისიც ძალიან მცირე გამომშავებაზე მომშავება. სადაც არ არის, სადაც ჩხუბი შეიძლება არ იყოს. მაქსიმალური სიფრთხილე სადაც შეიძლება. ერთი ის არის ხა ცუდი ჰიდროლოგიური პირობები იმათვისაც არის უბრალოდ რაოდენობაში იმატებენ, მაგრამ თლიანობაში რა შევხედოთ დადგმული სიმძლავრე. ბევრად ნაკლები ტემპით იზრდება, ვიდრე მოხმარება. ხა წელს შეიძლება ცოტა ნაკლები პროცენტით გავიზარდოთ, ჩარშან წინ მეტი ვიზრდებოდით. რეალობა მთლიანობაში არის ის, რომ მოხმარება უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე გენერაცია. და ამ გენერაციას თუ არ დავაწიეთ, იმპორტი 1.6 ტერავატ-საათი კი არა, ყოველთვის უფრო და უფრო და მოთხოვნის შემცირების, თქვათ, ტემპის შემცირება სულაც არ ნიშნავს იმას, რომ რაიმე ფორმით ჩვენ გადაზღაურებთ რეალურად, ანუ საჭიროებები, კრიტიკული საჭიროების ნაშრომი. თუ შარშან გქონდა იმპორტი, ანუ მოხმარების ტემპის შემცირება არ ნიშნავს, რომ მოხმარება შემცირდა. ანუ ის მოხმარება გვაქვს და კიდევ უფრო გაზრდება. ტემპზეა საუბარი. ტემპზეა საუბარი. რეალურად მოხმარება უფრო და უფრო იზრდება, თუ 2 წლის წინ 12 ტერავატ-საათი გქონდა, წელს 13 გავიგეთ კლიმატური პირობები და კრიპტოები
ვეღარ აკეთებენ იმენ ფულს. კიდე რა, ჩვენ როცა იმპორტზე ვლაპარაკობთ, ყოველთვის ვახსენებ ელექტროენერგიის იმპორტს და მოსადგურები გაზრდილია 30%-ით. ანუ მთლიანობაში იმპორტ დამოკიდებულება არის გაზრდილი ქვეყნის ეხლა მშენებლობის რა პროცენტულად არის გაზრდილი? უკაცრავად თუ გავა 30%-იანი ზრდა არის თბოსადგურებში, ანუ ჩამურად რო ავიღოთ, თუ შარშან სამხაც 20%-ამდე იყო თბოსადგურების და იმპორტის წილი, ეხლა 26% არის იმპორტ დამოკიდებული ელექტროენერგია. 61 მილიონი დოლარი გამოაცხადეთ ჩვენს საქმიან დილაში სავარაუდო მოცულობა თანხისა, რომელიც წელს გავა საქართველოსდან მხოლოდ ელექტროენერგიის იმპორტს. ანუ ვემთხვევით ელექტროენერგიის ნაწილს. თბოსადგურის ნაწილშიც დაემატება რაღაცა. არა, მე რატომ დავიწყო ამ პატარა ჰეზებზე საუბარი? FTA-სთან დაკავშირებით რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა FTA-სთან დაკავშირებით, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროს აქტიურად გაუსვა ხაზი იმას, რომ სწორედ ენერგეტიკა არის ის სფერო, სადაც ჰქონდა ზრდა. პრინციპში ყველაზე დიდი მოცულობა აღნიშნა მიუხედავად იმისა, რომ საერთო ჯამი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების იყო ძალიან პატარა და შესაბამისად ენერგეტიკის ნაწილიც არც ისე დიდად არ გამოიყურებოდა. მაგრამ მაინც მინდა რომ დინამიკაში დაგვანახოთ თქვენი ხედვით არის თუ არა პროგრესი პირდაპირ უცხოური ინვესტიციებისა და ის გეგმა, რომელიც არსებობდა მათ შორის ჰესების მშენებლობის, რაიმე წინსვლას თუ აჩვენებს, იმიტომ რომ ცოტა რთულია ხოლმე ჩვენთვის ზოგჯერ დანახვა. მაგ თემაზე ჩავაკვირდებ ერთ კითხვას. ეს ვერ გეტყვი რომ ძალიან სიურპრიზი იყო ჩემთვის, თუმცა სასიამოვნოდ გამიკვირდა FTA-ში მაინც ენერგეტიკაში პირველი ადგილი და მინდა თქვენი ყველაზე მეტად რაც გალტენტაგარს გარდა თავისი კვლევებისა მიესადაგება არის ახსნა როგორც საინვესტიციო ბანკისა, რატომ რჩება ენერგეტიკა თუნდაც აი ამ ბოლო დეკადაში, რაც საანგარიშო პერიოდი ავიღეთ, ყველაზე მიმზიდველი რაც აისახა FTA-ში. ენერგეტიკაში მსხვილი პროექტები, როგორც წესი, მიდის უცხოური ინვესტიციებით, ანუ უცხოური დაფინანსებით, უცხოური პარტნიორებით. და ეს მსხვილი პროექტები ქმნის იმას, რომ FTA-ში გვაქვს მნიშვნელოვანი წილი. ანუ რეალურად ის მსხვილი პროექტები, რაც იყო აჭარიაში გაკეთებული რამდენიმე პროექტი, კი ნათიხელუაჩაური იყო წლების განმავლობაში მთავარი მიმღები უცხოური ინვესტიციების. ეხლა ნესკრა ჰიდრო გახდა ენერგოპრო არის ერთ-ერთი მსხვილი კომპანია, რომელიც უცხოური კომპანია არის და მასში მუდმივად ფიქსირდება უცხოური ინვესტიციები. ენერგოპრომ შეისყიდა კახეთის ენერგოდისტრიბუცია და ეს იყო ადგილობრივი ქონების გასხვისება უცხოელზე და ამაში ჩადებული ინვესტიციები წლების განმავლობაში გადანაწილდა რამდენიმე წელზე, ესეც იყო ინვესტიცია. ანუ რეალურად რამდენიმე პროექტი გვაქვს, რომელიც შეგვიძლია ჩამოვთვალოთ, რომელიც გვაძლევს აი ამ რომელიც ჰქონდა სამინისტროს რამდენად დადარებას თუ აკეთებს და ტემპებში სადავართ და როგორ ხდება ამ ინვესტიციების რეალურად მშენებლობების თქვათ დაწყება და შემდეგ განვითარება, იმიტომ რომ წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოებიც ბევრთვიანია ხოლმე და ყველა პროექტი იწყება. მსხვილია, წვრილიანად თითქმის ყველა პროექტი იწყება. ძალიან იშვიათად რომ რომელიმე პროექტის პრობლემა არ შეექმნას, თქვენ კარგად იცით, რომ ეხლა მოსახლეობის გააქტიურებული ფონზე ბევრი პროექტი გაჩერებულია, იმიტომ რომ ელოდება მათთან მოლაპარაკება. მაგრამ ბოლო კითხვა შემაჯამებელი საუბარი არის მაინტერესებს როგორ მიდის თვითონ დარეგულირების პროცესი, ანუ თქვენისეული შეფასება და კიდევ ორი კანონპროექტი, რომელსაც პარლამენტი მიიღებს, რომელიც უხარია სექტორს, მაგრამ თლად სასიხარულო ეს ამბავი ბოლომდე ვერ იქნება, რადგან იმდენად ბევრი კანონქვემდებარე და სხვადასხვა ნორმატიული აქტები ახლავს ამასთან, რომ ამის ბოლომდე ამოქვექვას კიდევ დრო უნდა. აი ამის რეზუმირებით რო გავაკეთოთ, ახალი ნორმატიული ბაზა რა გარემო შექმნის განვითარებისთვის და დერეგულირების პროცესი. ფაქტია, რომ იქ დადებითი ინდიკაცია გვაქვს პირდაპირ მომხმარებლები. ჩვენ კვლევაში საკმაოდ დეტალურად ვცადეთ აღწერა იმისი, რას მოიცავს ეს ახალი კანონპროექტები, რომელსაც პარლამენტი განიხილავს და ვისაც აინტერესებს, შეუძლია დეტალურად წაიკითხოს, იმიტომ რომ თვითონ კანონპროექტის ენა ვისაც არ უგადვილდება, იმათთვის შევეცადეთ, რომ მოკლე შინაარსი ჩამოგვეწერა ამ კანონპროექტების. თუმცა რეალობა არის ესეთი, რომ ჩვენ გავხდით ენერგოგაერთიანების წევრები და ამით ავიღეთ ვალდებულება, რომ რაღაც დერეგულირება ბაზრის გაგვეკეთებინა. მეორეს მხრივ, იმისთვის, რომ სამხმარებლო ტარიფი ასე თუ ისე შენარჩუნდეს თავის ნიშნულზე და მუდმივად მზარდი გენერაციის ინვესტიციები როგორმე მოხდეს ამით დაკმაყოფილება, საჭირო არის, რომ გამიჯნული იყოს სამხმარებლო ტარიფი, გამიჯნული იყოს ბიზნესის ტარიფი, გამიჯნული იყოს თვითონ ბაზარმა შექმნას თავისი
თავისთვის საინტერესო საინვესტიციო გარემო. ანუ 2 წლის წინ გაუქმდა პირდაპირ წახალისების მექანიზმები ჰესაბისთვის. არა მარტო ნებისმიერი სადგურისთვის. ეს პირდაპირ ინვესტიციის წახალისების მექანიზმი იყო, რომ მათ აძლევდნენ ტარიფს. იყო პრეტენზია ამ მიდგომის მიმართ, რომ ეს არ არის გამჭვირვალე, არ ვიცოდით რა პრინციპით გასცემდნენ, თუმცა ანუ ყოველთვის არსებობდა რაღაც დადგენილება, რომელიც დროთა განმავლობაში ცვლებოდა და ამ დადგენილების ფარგლებში ხდებოდა ამ PPA-ის გაცემა. ეს პრაქტიკა გაუქმდა და გვაქვს უკვე სიტუაცია, როდესაც 2 წლის განმავლობაში ინვესტორებს არ იციან როგორი გარემო ექნებათ მომავალში. ანუ ამ ბაზრის რეფორმის მიზანი არის, რომ ისეთი ბაზარი შეიქმნას, რომელსაც ინვესტორები ენდობიან. რომელსაც ინვესტორები ენდობიან და ფასი დაჯდა ბაზარზე ის, რომელიც არის სამართლიანი მყიდველებისთვისაც და გამყიდველებისთვისაც. ეს არის მიზანი საბოლოოდ. თუმცა ანუ იმისთვის, რომ ეს მიზანი მივიღოთ, უნდა შეიცვალოს ბაზრის სტრუქტურა, უნდა დერეგულირება მოხდეს რეალურად. ბუნებრივად დროში გაწელილი პროცესია? პირველი ნაბიჯი არის ის, რომ მივიღოთ კანონი. კანონში დღეს წერია, ახალი ბაზრის მოთამაშეები არიან ჩამოწერილი, ვინც უნდა შემოვიდნენ. არის კანონი განახლებადი ენერგიის წყაროების წახალისობის შესახებ. კანონი გვაქვს, რომელიც ამბობს, რომ შეიძლება წავახალისოთ სადგურები, თუმცა არც ერთ კანონში წერია, როგორ მოხდება რეალურად ვაჭრობა და არც მეორე კანონში წერია, რომელიმე წახალისების მექანიზმები გაკეთდება. ნუ ისიც კაია, რომ სია არის და იმ სიიდან მოხდება არჩევა და არ მივდივართ მსოფლიო პრაქტიკაში, თუმცა რეალობა ჩვენ ველოდებათ, რომ წელს უკვე იქნებოდა სრული სურათი, თუმცა ისიც კაია, რომ წელს ჩაერთვებათ, ანუ როგორც კი პარლამენტი მიიღებს კანონს და ამტკიცებს კაცრი ვადები არის ნორმატივი და საკმაოდ მჭიდრო, ანუ 2-5 თვიანი ვადები აქვს იმისთვის, რომ ყველა კანონქვემდებარე აქტი დაგვაწიონ და მე თქვენ ჩვენ აუცილებლად მოვალს და ყველა კანონქვემდებარე აქტში. მარიამ ჩახოშვილი, გალტენ ტაგარტის უფროსი ანალიტიკოსი, მადლობა სტუმრობისთვის მას. ძალიან საინტერესო თემით. სულ მალე კი არა და ამ ანალიტიკის ნახვა უკვე შეგიძლიათ გალტენ ტაგარტის ვებგვერდზე. რაც შეეხება საუბარს მარიამთან, მის ვიდეო ვერსიას რამდენიმე წუთში ნახავთ, ისე როგორც ძალიან ბევრი საგულისხმო ამბავი თქვა, რომელსაც ასევე ჩავშლით BMG-ზე. მარიამს გავაცილებთ, მცირედი რეკლამაა და სულ რამდენიმე წუთში საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე საქმიანი დილის სტუდიაში. ოქტომბერს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის ორგანიზებით და სამოქალაქო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით თბილისის საერთაშორისო ბიზნეს კონფერენციას უმასპინძლებს. დიდი სტუმრიანობა იქნება დედაქალაქში, სტუმრები პოლონეთის, უკრაინის, ალბანეთის, ყაზახეთის, ყირგიზეთის და უზბეკეთის ბიზნეს ომბუდსმენები იქნებიან. გეგმაში ერთიანი მემორანდუმის გაფორმებაა, რომელიც საქართველოს მისცემს საშუალებას, რომ ამ ქვეყნებში ქართველი ბიზნესმენების უფლებები დაიცვას. რა შესაძლებლობა ის ბიზნესისათვის, ამაზე ვიწყებთ ირაკლი ლექვინაძესთან საუბარს. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. 11-ში მართლა უხსტუმრიანობა გვექნება და დატვირთული განრიგი გაქვთ და მადლობა, რომ დრო გამნახეთ ჩვენთან სტუმრობისთვისაც. მემორანდუმი ვახსენეთ და პრინციპში ეს არის მთავარი გვირგვინი ამ შეხვედრისა, მაგრამ მოდი დღის წესრიგს მივყვეთ. რას უკავშირდება ეს კონფერენცია, რისთვის იკრიბებიან ამდენი ქვეყნის წარმომადგენლები საქართველოში? მოკლედ გეტყვით, ჩვენ როდესაც დავიწყეთ მუშაობა ამ მიმართულებით ბიზნეს ომბუდსმენის ოფისში, ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება ჩვენ ავირჩიეთ საერთაშორისო თანამშრომლობის გაძლიერება, დავიწყეთ აქტიური
ურთიერთობები სოფლიო ბანკის საერთაშორისო საფინანსო კორპორაციასთან და ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციასთან OECD-სთან, სწორედ მათი მნიშვნელოვანი როლია 11 ოქტომბრის ღონისძიებაში, რადგანაც ვფიქრობ, რომ ამ ორგანიზაციების მხარდაჭერით არის ოფისები შექმნილი იმ ქვეყნებში, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ და პირველ რიგში ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ალბათ აი ამ ღონისძიებაში არის ის, რომ ჩვენ ერთმანეთს გაუძლიერებთ გამოცდილებას და საინტერესო кейსებს, რომლებიც ჩვენი მსგავსი ქვეყნებია, ჩვენი მსგავსი ბიზნესის განვითარების ეტაპებით და ალბათ საინტერესოა გარკვეულწილად ის მედიაციის ფორმები, ეტაპები და მათი გამოცდილება, რომელიც ჩვენ ამ წარმოდგენილი გვექნება ამ კონფერენციაზე. მეორე მხრივ იმ ქვეყნებში ახლა რამდენიმე საინტერესო ქვეყანა ამ კუთხით, სადაც ქართული ბიზნესია წარმოდგენილი, ბევრი არა, მაგრამ ალბათ გარკვეული რაოდენობით, იგივე ყაზახეთი, უკრაინა თუ პოლონეთი, ჩვენ გვიჩნდება დამატებითი ბერკეტი, რაიმე საკითხის შემთხვევაში გქონდეს პირდაპირ კომუნიკაცია ჩვენს კოლეგებთან, რომელიც ამ საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერით არიან შექმნილები და ეს ორი მთავარი მიზანი გვაქვს, რომელსაც გულისხმობთ ამ კონფერენციაში. სქემა რო უკეთესად აგვიხსნათ, იმიტომ რომ ბიზნესთვისაც ეს განსაკუთრებით საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება. პირობითად, აი პოლონეთში ქართული ბიზნესი, როდესაც რაიმე ფორმით შედის, გაურკვევლობის ან პირობითად პრობლემის შემთხვევაში გიკავშირდებათ თქვენ და შემდეგ თქვენ ახდენთ ადვოკატირებას ადგილობრივ ბიზნეს ომბუდსმენთან თუ რას გულისხმობს ეს მოკლედ თუ ოფისი გექნება თუ იქ არსებული ოფისი არ გექნება, ეს არ გულისხმობს რაიმე ამ მიმართულებით გაფართოებას. პოლონეთის შემთხვევაში იქ არის ოფისი, რომელიც ესე არის ფორმულირებული მცირე და საშუალო ბიზნესის ომბუდსმენი. ის ზუსტად იგივე ფუნქციებით არის აღჭურვილი, ფორმაა ცოტა სხვა, ვიდრე მაგალითად რაც ჩვენ საქართველოში. თუ არის ესეთი საჭიროება და კონკრეტულად რომელიმე ბიზნესი ჩვენ გკითხავს, რომ მაგალითად რაიმე კონსულტაცია, ან იქ წარმოშობილი რაიმე საკითხში მას ჭირდება მხარდაჭერა, ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ჩვენი კოლეგა ინსტიტუტის მხარდაჭერით მას ეს გზამკვლევი ადგილზე გავუკეთოთ. ამის ბერკეტები დღესაც არის, რა თქმა უნდა, იგივე ჩვენი საელჩო მუშაობს, იგივე ეკონომიკის სამინისტროს კოლეგა ინსტიტუტები მუშაობს, მაგრამ თუ გვექნება დამატებითი ბერკეტი, ეს მხოლოდ ფიქრობ, რომ იქნება დამატებითი ინსტრუმენტი ჩვენი ბიზნესისთვის. იგივე მაგალითად უკრაინის შემთხვევაში, სადაც უფრო მრავალრიცხოვანია ქართული ბიზნესი და მაგალითად რამდენიმე кейსი ვიცი, რომ ის კომპანიები, რომლებიც საქართველოშიც და უკრაინაშიც არიან წარმოდგენილი, საკმაოდ საინტერესო გამოცდილება აქვს ამ ოფისთან თანამშრომლობის და შედეგიანი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენ საერთაშორისო თანამშრომლობას ამ კუთხით გააძლიერებს და ვფიქრობ, რომ მათ აინტერესებთ ასევე საქართველოს ბიზნეს გარემო ზოგადად და ერთი პანელი სწორედ მიეძღვნება ჩვენ გარემოს პრეზენტაციას. ეს თავის მხრივ გულისხმობს და ნიშნავს უკავშირსაც, რომ მათ შორის თქვენი ოფისის მისამართიც იქნება ანალოგიური ურთიერთობის რეჟიმი. ჩვენ ახლა გეტყვით პირდაპირ, რომ დაახლოებით 42% ჩვენთან შემოსული განაცხადები, რაც არის, მართალია საქართველოში რეგისტრირებული ბიზნესია, მაგრამ დამფუძნებლები სხვადასხვა ქვეყნებიდან არიან, ანუ 42% არის უცხოელი დამფუძნებლით მონაწილე ბიზნესი, ვისაც ჩვენთან განაცხადი შემოუტანია, ეს არის 2018-ის მონაცემი. ამიტომ ბევრი ქონია დღეს სადაც კი, მათ შორის ჩვენ ქონია მე ძალიან ბევრი შემთხვევაა უკრაინელ ბიზნესმენებთან, ერთი იყო რამდენიმე თვის წინ, რომელიც საკმაოდ კარგი შედეგით დასრულდა და ეს ადამიანი დღეს აგრძელებს აგრობიზნესში თავის საქმიანობას. იგივე რამდენიმე შემთხვევა იყო იგივე პოლონეთიდან, თუმცა აქ უფრო კერძო პარტნიორული დავა იყო და ჩვენ მას აუხსენით დელიკატურად თუ რა გზის თუნდაც ასულიყო. არის ეს შემთხვევები, ჩვენ ამას ვაკეთებთ. და ძირითადად საელჩოები კონტაქტობენ, როდესაც მათი ქვეყნის წარმომადგენელს აქვთ გარკვეული პრობლემა ჩვენთან, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს დამატებითი შესაძლებლობა არის დამატებითი შესაძლებლობა და მხოლოდ მივესალმებით ამას, რა თქმა უნდა და ყველაზე მთავარი მაინც ჩვენთვის აქ არის ის ორი საერთაშორისო ორგანიზაციის მონაწილეობა, საკმაოდ მაღალი დონის წარმომადგენლები ჩამოდიან, იგივე მსოფლიო ბანკის გლობალური ინვესტიციების მენეჯერი ივან ნიმაკი, რომელიც მსოფლიო ბანკის კუთხით ძალიან ბევრ ქვეყანას კურირებს და ასევე OECD-დან ანტიკორუფციული პროგრამების ხელმძღვანელი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ოლგა საურანი და ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი ამ ორგანიზაციების ქუდის ქვეშ მოქმედი ჩვენი კოლეგა ინსტიტუტებთან თანამშრომლობა, რადგანაც მათ ბევრი საინტერესო პროგრამა აქვთ, რომელიც ჩვენი გამოცდილებისთვის იქნება ძალიან საინტერესო. უახლოეს პერიოდში იქნება თუ არა მათ შორის რაიმე პროგრამით, თქვათ, პროგრამის საქართველოში უკვე განხორციელების შესაძლებლობა დამატებით მათთან ერთად. კი, ჩვენ უკვე დამტკიცდა საქართველოს მთავრობის მიერ
ანტიკორუფციული სამოქმედო გეგმა, ერთ-ერთი მიმართულება არის ბიზნესის კეთილსინდისერების მიმართულება, სადაც ჩვენ გვაქვს ლიდინგი აღებული და ამ სამოქმედო გეგმის ფარგლებში, მათ შორის OECD-დან და მათ შორის IFC-დან ჩვენ ველოდებით მნიშვნელოვან მხარდაჭერას სხვადასხვა აქტივობების მიმართულებით, მათ შორის რეგიონალურ ბიზნესის კუთხით და ასევე იგივე თუნდაც რეგულირების შეფასებების ნაწილში ჩვენ ვალე გვექნება გეტყვით ამასაც საინტერესო თანამშრომლობა ერთ-ერთ საერთაშორისო ორგანიზაციასთან, სადაც შევთანხმდებით იმაზე, რომ წელიწადში დაახლოებით 3 ან 4 რიას გაკეთებისთვის რესურსი გვექნება. ამას ჩვენ ძალიან ვალე გავახმოვანებთ და ვფიქრობ, ესეც კარგი საშუალებაა, რომ ჩვენს მიერ და ბიზნესთან კონსულტაციის შედეგად დასმულ საკითხებზე, სადაც ჩვენ დაგვისვამენ საკითხს, რო გვჭირდება ამ მიმართულებით რია, ჩვენ გვექნება რესურსის ხელმისაწვდომობა, თუ მათ წინაშე დავსვამთ ამ ამოცანას, რომ აი ჩვენი შევძლოთ სადაო კანონ პროექტებზე. მე ვფიქრობ, ოქტომბერში ჩვენ ამ კუთხით მემორანდუმს გავაკეთებთ, რომ ამ რესურსზე ხელმისაწვდომობა გაქვს. წინასწარი მოლაპარაკებები დასრულებულია. თითქმის გასული ვართ ბოლოს. ბატონო, საინვესტიციო დატვირთვა თუ ექნება აი ამ შეხვედრას, რომელზეც შემოყვეთ და აი რა მიმართულებით გამომდინარე იქიდან, რომ ეს ორგანიზაციები ესწრებიან, ბიზნეს ომბუდსმენები ჩამოდიან, ბიზნეს გარემოზე ცხადი ექნება საუბარი, აი რა საინვესტიციო დატვირთვა ექნება. 3 პანელისგან შედგება, ერთი არის გამოცდილების ნაწილი, სადაც ბიზნეს ომბუდსმენები საკუთარ ფორმებზე და საქმიანობაზე ისაუბრებენ. მეორე ნაწილი არის სწორედ ის, რომ ამ არხის საშუალებით ინფორმაცია მივაწოდოთ საქართველოში არსებული ბიზნეს გარემოს შესახებ და იქ არის პანელი, სადაც მონაწილეობს ჩვენი საინვესტიციო სააგენტო აწარმოებს საქართველოს სახით, მონაწილეობს ჩვენი ტურიზმის დეპარტამენტი, საპარტნიორო ფონდი, ადგილობრივი ბიზნეს ასოციაციები, რომლებიც ისაუბრებენ იმ გარემოზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია და ეს იქნება მათთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც დისტრიბუციასაც გააკეთებენ შემდგომ იმ ქვეყნებში, სადაც ისინი საქმიანობენ და ესეც გვინდა გამოვიყენოთ ამისთვის, რომ წარმატებულ 11 ოქტომბერს გისურვებთ, მაგრამ ვიდრე დაგემშვიდობთ, არ შემიძლია არ კითხოთ. წინა კვირაში პრემიერ-მინისტრმა დაანონსა, რომ ამ კვირიდან ბიზნესებთან იქნება აქტიური შეხვედრები. თქვენც ჩვენთან ბოლოს სტუმრობისას აღნიშნეთ, რომ მათ შორის იმ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელიც შრომის უსაფრთხოებას უკავშირდება, გეგმავდით, რომ გაერთიანებული შეხვედრა ყოფილიყო ასოციაციების წარმომადგენლებთან, მთავრობის წევრებსა თუ კანონპროექტის ინიციატორებთან ერთად. ხომ არ არის უკვე შეთანხმებული დრო, ან ფორმა, რა ფორმით შეიძლება, რომ ამ თემაზე ან სხვა დანარჩენ თემებზე იყოს საუბარი და პრემიერის ფაქტობრივად პირველი შეხვედრა იქნება გიორგი ახარიასთვის პრემიერის რანგში ბიზნესის წარმომადგენლებთან, ხო, სექტორულად. ანუ თქვენი რეკომენდაციები თუ იყო ამ ნაწილში, თუ იყო თქვა საუბრები, ვისთან იგეგმება და რა ფორმით იგეგმება? ჩვენ რა საქართველოში მოქმედ ყველა ბიზნეს ასოციაციასთან გვაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა, დაახლოებით 20-ზე მეტი გვაქვს ბაზაში, ბუნებრივია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა მათგანის ჩართულობა და მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ალბათ ეს დაიწყება ამ კვირიდან, ალბათ დროზე და თარიღზე თქვენ და ის ვინც იქნება წამყვანი სამინისტრო უწყება, ალბათ თქვენ ამის შესახებ ინფორმაციას მიიღებთ. რა თქმა უნდა, ვიქნებით ჩართული. კიდევ ერთხელ ვამბობ, ახლა კომუნიკაცია ყოველთვის იყო და არის, ახლა არის თავარი შედეგიანი, იმიტომ რომ არის გარკვეული ბიუროკრატიული ხარვეზები, რომელსაც სჭირდება გასწორება და ასე ალბათ ერთ-ერთი მთავარი საკითხი იქნება რეგულაციებთან ერთად, სადაც ალბათ ზომიერების შეგრძნება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვაწყდებით ამის გადაჭარბებულ ხარისხს სხვადასხვა ინიციატივაში, რაზრისთვისაც შემდგომ მე ვიხდება, ასე რომ ვთქვათ, ოპონირება ამ მიმართულებით ბიზნესებთან ერთად და აი ეს ორი მთავარი საკითხი ალბათ, რასაც შეხვედრებზე იქნება საუბარი. ეს მოსალოდნელი თემატიკა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ პარლამენტში გამოსვლისას დაანონსა გიორგი ახარიანი და მოგონებთ მთავრობის ხმის გაკეთებული განცხადებიდან იკითხებოდა ის ნაწილი, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, რომ იქნებოდა ბიზნესებთან განსახილველი მიმართულება. მადლობა წარმატებულ 11 ოქტომბერს. თქვენ მე გიწევთ სიამოვნებით, იმიტომ რომ ვფიქრობ საინტერესო ინფორმაცია იქნება. მადლობა და ჩვენი მაყურებელსაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ჩვენი მკითხველებისთვისაც დარწმუნებული ვარ, რომ ყველა სიახლე, რომელიც ამ ღონისძიების ფარგლებში იქნება მათთვის ჩვენ ვესწრებით რომ შევთავაზოთ ირაკლი ლექვინაძის ბიზნეს ომბუდსმენს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში და შეგახსენებთ რომ 11 ოქტომბერს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის ორგანიზებით თბილისში საერთაშორისო ბიზნეს კონფერენცია გაიმართება, რომელზეც ერთდროულად რამდენიმე ქვეყნის ბიზნეს ომბუდსმენი მოიყოლეს თავს და ჯამში გაფორმდება მემორანდუმი, რომელიც ამ ქვეყნების თანამშრომლობას უზრუნველყოფს. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალ,
ვიდეოთ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო კომპანიის სიახლეზე უნდა გაგიზიაროთ ინფორმაცია. Greenway რეგიონების მოსახლეობისათვის ტექნიკური ინსპექტირების სფეროში საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხით კამპანია დაიწყო და დეტალურად გააცნეს ყველა ის პარამეტრი, რომელზეც მოწმდება ავტომობილები ტექნიკური ინსპექტირების გავლის პროცესში. პირველი გაჩერება კი მარტყოფი იყო. რას გულისხმობს ეს კამპანია და რომელ რეგიონებში ჩავდნენ Greenway-ის წარმომადგენლები? მარიამ ადამია მოგყვება. კომპანია Greenway რეგიონების მოსახლეობისთვის ტექნიკური ინსპექტირების სფეროში საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხით კამპანია დაიწყო. პირველი აქცია წარმოდგენა სოფელ მარტვილისა და სოფელ ნორიოს მოსახლეობისთვის გაიმართა. Greenway-ის ტექნიკურმა პერსონალმა შეკრებილ საზოგადოებას ის აპარატურა წარუდგინა, რომლის საშუალებითაც ავტოსატრანსპორტო საშუალების გამონაბოლქვში CO-ს კოეფიციენტის დადგენა ხდება. ასევე მოსახლეობას რიგლოსკოპის გამოყენების პროცედურა გააცნეს, რომლის საშუალებით მოწმდება ფარების გაშუქების მიმართულება. ჩვენმა ინსპექტორებმა აუხსენით ტექინსპექტირების ძირითადი აზრი თურისთვის კეთდება ეს ყველაფერი და ასევე მოხდა მათი მანქანების ტესტირება სპეციალური აპარატურის მეშვეობით. ეს არის CO-ს გამონაბოლქვისა და ფარების საზომი მოწყობილობის მეშვეობით. Greenway-ის ინსპექტორებმა მოსახლეობას დეტალურად გააცნეს ყველა ის პარამეტრი, რომელზეც მოწმდება ავტომობილები ტექნიკური ინსპექტირების გავლის პროცესში. Greenway-ის დირექტორმა ვახტანგ გებიტაშვილმა კი ისაუბრა პერიოდული სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირების რეფორმის მნიშვნელობაზე, როგორც საქართველოში საკმაოდ მოძველებული ავტოპარკის გაჯანსაღების თვალსაზრისით, ასევე გზებზე უსაფრთხოებისა და გაუმართავი ავტომობილების გამო ავტოსაგზაო შემთხვევათა შემცირებისა და ზოგადად ქვეყანაში ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების შესახებ. ბევრი ავტომობილი არის ასე რომ ვთქვათ, ტექნიკურად გაუმართო მდგომარეობაში და არ აქვს გავლილი ტექინსპექტირება, ხოლო მსგავსი სახის აქცია გვაძლევს საშუალებას, რომ წინასწარ მობილიზებულები ვიყოთ და მომზადებულები ვიყოთ უკვე იმასთან დაკავშირებით, თუ რა გჭირდება, რომ ჩვენი ავტომობილი მოვიყვანოთ მწყობრში. Greenway მსგავს შეხვედრებს მოსახლეობასთან მომავალშიც გააგრძელებს. 2019 წლის ზაფხულის განმავლობაში Greenway-ის მენეჯმენტი საქართველოს 16 ქალაქში ჩავიდა, სადაც ადგილობრივ მოსახლეობას და ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდა და Greenway-ის ცენტრებში ტექნიკური ინსპექტირების პროცესი გააცნო. მნიშვნელოვანი ის არის, რომ სოფელში მოწმდება ესეთი რაღაც, აღარ გინდა ქალაქში ჩასვლა, ან რაიონში ჩასვლა და ყველაფერი ნორმალურად კეთდება აქ ადგილზე. ეს კარგია. თან უკვე იცი წინასწარ მოწმდება ეს ყველაფერი. კამპანიის შემდეგი ეტაპი გულისხმობს შეხვედრებს შედარებით მცირე დასახლების დაბებში და სოფლებში, სადაც Greenway-ის ცენტრები არ არის წარმოდგენილი. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მიერ საკონსულტაციო მომსახურების შესყიდვისას სავარაუდო დარღვევებზე მიუთითებს აუდიტის ანგარიშის მიხედვით ელექტროსისტემის მიერ კონსულტანტებისათვის გადახდელი თანხები დაუსაბუთებელია. ამავე ანგარიშის თანახმად უნებართო მშენებლობისათვის სახელმწიფო ელექტროსისტემა 25 ჯერ არის დაჯარიმებული. საქართველოსა და სომხეთის რესპუბლიკის საავიაციო ხელისუფლებებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტი საავიაციო ხელისუფლებებს შორის ევროკავშირის რეგულაციების დანერგვის, საჰაერო მოძრაობის მართვის და საერნაოსნო მომსახურების ზედამხედველობის კუთხით თანამშრომლობას ითვალისწინებს. TBC კაპიტალი ქარვასლაში დღეს კლიენტებისათვის, პარტნიორებისა და დაკავშირებული მხარეებისათვის კონფერენციას ტურიზმის კვლევის შედეგებისა და ანალიზის წარსადგენად მართავს. M-კვადრატი უძრავი ქონების სამშენებლო კოლეჯი კონსტრუქტორის შრომის უსაფრთხოების და გარემოსდაცვითი ტექნოლოგიების სასწავლო კურსს იწყებს. ფინანსთა მინისტრის მოადგილის ინფორმაციით კი ძველ ინფრასტრუქტურულ პროექტებში საბიუჯეტო თანხების ათვისების 9 თვის მაჩვენებელი დაახლოებით 800 მილიონი ლარით აჭარბებს გასული წლის მონაცემებს. დღესვე ივანე მაჭავარიანი და KfW-ს ევროპისა და აზიის განყოფილების დირექტორი სასესხო და საგრანტო ხელშეკრულებებს ხელს მოაწერენ. მიმდინარე წლის იანვარ-აგვისტოში კი სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 300,000 ტონით გაიზარდა. ამ პერიოდში გადაზიდული ტვირთების რაოდენობა 25,800,000 ტონას შეადგინა, მაშინ როცა გასული წლის ამავე პერიოდში 25,5 მილიონი ტონა ფიქსირდებოდა. რამდენიმე საინტერესო სერია გელოდებათ ბიზნეს საუზმის სერიებიდან დღევანდელ დღეს. ეს მხოლოდ ნაწილი იქნება ის, რასაც ჩვენ შემოგთავაზებთ, თუმცა იქამდე აუცილებლად ჩვენი სტუმარი უნდა წარვადგინოთ. ვიდრე შემოგვიერთდება კიდევ ერთი სტუმარი, მინდა გითხრათ, რომ 2019 წლის 23 ნოემბერს თბილისი პირველად ბოკუსდორ ჯორჯიას პირველ ეროვნულ შესარჩევ კონკურსს გამართავს, რომელიც კანდიდატებს მოამზადებს ევროპის კონტინენტური შესარჩევი კონკურსისათვის და შემდეგ უკვე მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟული ფინალისათვის ბოკუსდორ 2021
21-ისათვის. ფოკუსდორი ჯორჯიას ფარგლებში კი დაახლოებით 100 აპლიკანტიდან შეერჩევა 8 მონაწილე, გამარჯვებულმა კი საქართველოს ფოკუსდორის კონტინენტურ კონკურსზე ტალინში ჯერ 2020 წლის ივნისში უნდა წარადგინოს. მოკლედ ძალიან საინტერესო ღონისძიებები გველოდება წინ. ზოგადად ისე ცოტა რო გითხრათ, ვიდრე სტუმრები ისაუბრებენ ვრცლად, ფოკუსდორის 30 წლიანი ისტორიის მქონე მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟული გასტრონომიული ჩემპიონატია, რომელიც თავს 4 კონტინენტის გამორჩეული ნიჭიერ შეფზარეულებს უყრის. ჩემპიონატს ატარებს საფრანგეთის კულინარიის პაპის პოლ ბოკუსის სახელს, რომელიც უმნიშვნელოვანეს ადგილს იკავებს გასტრონომიული სამყაროს ისტორიაში და მას უკავშირდება ფოკუსდორის ჩემპიონატის შექმნაც და უმაღლესი ჯილდოც. ხოდაჩერით ფოკუსდორზე ჩვენ გვისაუბრია კიდეც საქმიანი დილის ეთერში და როგორც დაგვირდით, ამასთან დაკავშირებით აუცილებლად ვისაუბრებთ, მაგრამ იქამდე უნდა წარმოგიდგინოთ ჩვენი კიდევ ერთი რუბრიკა, ეს ბიზნეს საუზმე არის, რომელსაც ჩვენთან ერთად წარმოგიდგენთ ჩვენი სტუმარი ლევან ქოქიაშვილი, გასტრონავტის დამფუძნებელი. ლევან, დილა მშვიდობისა, მოგესალმები. მოდი, ჯერ დავიწყოთ, ვიდრე კიდევ ერთი ლევანი შემოგვიერთდება სტუდიაში, სწორედ BMG-ის საუზმით საუბარი. ეს არის BMG ლანჩის ახალი ფორმატი, როდესაც შენ იყავი მასპინძელი, უმასპინძლე სფეროს წარმომადგენლებს და ძალიან საინტერესო, საკმაოდ ვრცელი საუბარი შედგა. დღეს ვნახავთ მხოლოდ ნაწილს. რატო არის საინტერესო ზოგადად ამ ფორმატით საუბარი? გამარჯობათ, მოგესალმები, მივესალმები მაყურებელს. ყოველთვის დიდ მადლობას გიხდით, რომ ესეთ გასტრონომიას ზოგადად გვერდზე უდგეხართ თქვენ და თქვენი გადაცემა. რაც შეეხება თვითონ ამ ფორმატს, ხო, დაიბადა ესეთი სპონტანური უცებ საუბრისგან ეს ყველაფერი. მე არავითარი გამოცდილება არ მაქვს, ასე თქვათ, რაიმე ეთერისა და ასე შემდეგ წაყვანის. მაგრამ აქტუალური იმ კუთხით არის ეს ყველაფერი, რომ ვითარდება, ანუ ერთ-ერთი ბიზნეს სექტორი, სადაც ყველაზე მზარდია, მოგეხსენებათ თქვენ გადაცემებში ეს ყოველთვის კარგად ჩანს, ეს არის მასპინძლობის სფერო. მარტო წელს მე როგორც ვიცი, გაზაფხულზე გაიხსნება კიდე 50-ზე მეტი სასტუმრო მხოლოდ კახეთში. აქედან გამომდინარე, ეს ძალიან აქტუალური თემაა მათთვის, ვინც ამ ბიზნესშია ზოგადად და ვისაც უნდა რომ დაინახოს სწორედ პრობლემები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვა ბიზნესებიდან გადმოდიან, მე ვიყოლებათ მეგობრები ალბათ რომ ანებებენ სამსახურებს ბანკში, სხვადასხვა სხვა სექტორში და გადმოდიან, ასე ვთქვათ, ჩვენ სექტორში, მათ აქვთ იმ მიმართულებებში ძალიან კაი გამოცდილება ზოგადად, მაგრამ როგორც სფერო ეს გასტრონომია და ბიზნესი, ხო, ანუ ნაკლები ცნობადობაა და ნაკლებად გვესმის ამ ბიზნესის ხრიკები, ასე ვთქვათ, როგორ უნდა მართოთ და აი აქედან გამომდინარე, რომელიც ძალიან ბევრ მიმართულებას უკავშირდება და რეალურად ეკონომიკის ძალიან დიდ ნაწილს რაღაცა ფორმებით კავშირებს არის დამოკიდებული. ამ ძალიან საინტერესო ბლოგი იყო მათ შორის Forbes-ზე შენი ავტორებით გამოქვეყნებული და ესეც კარგად აჩვენებდა, რამდენ სფერო შეიძლება უკავშირდებოდეს და რამდენად აისახებოდეს გასტრონომიასთან დაკავშირებული სიახლეები. მოდი ვნახოთ ჩვენი დილის საუზმე ლევან ქოქიაშვილის ამ შემთხვევაში როგორც წამყვანის ამპლუაში. ეს მხოლოდ ნაწილი იქნება იმ რამდენიმე სერიისა, რომელსაც ჩვენ მოგიმზადეთ და მოდი პირველი ნაწილი ვნახოთ. მადლობა სტუმრობისთვის, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ალბათ პირველივე წუთიდანვე გასაგებია, ისეთი ხალხი შევიკრიბეთ დღეს. და უნდა, ასე ვთქვათ, შევეხოთ იმ გასტრონომიაში, რაც პრობლემები დაგროვდა. პრინციპში ეს პრობლემები მე რასაც ხედავ, არც განხილულა, ესე საზოგადოდ, ესე კულუარებში მეგობრულად ვხედავთ და ყოველთვის საუბრობთ ხოლმე ამ პრობლემებზე და აი ამ თემებზე ვისაუბროთ. ჩვენი სტუმარი დღეს არის პური გულიანი, ახალი თაობის ახაბაზო და ასე ვთქვათ, გავყვეთ ამ თემატიკას. სულ საუბრობთ, რომ სწრაფად ვითარდება ჩვენი სფერო ამ ბოლო დროს, მე მგონი ამაზე ხშირად არის საუბარი და აი სანამ ეთერში შემოვიდოდით, ჭიჭიკო ამაზე საუბრობდა კიდეც, რომ ძალიან სწრაფი ტემპებით ვითარდება და ეს 2 წელიწადია ფაქტიურად კარგი ტემპით მივდივართ წინ, მაგრამ აი ესეთი კითხვა არის, რომ რამდენად სწორედ ვითარდებით, ანუ სფერო, რამდენად საერთოდ ვითარდება სფერო, ანუ თუ აი როგორ ხდება, აი თამუნა შენი აზრით, ანუ საით მივდივართ
განვითარებაში. ვითარდება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა. იმედია, რომ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემატიკას ვეხებით. რა თქმა უნდა, ვითარდება. ქვეყანა სადაც ტურიზმი ვითარდება, არ შეიძლება კვებისა და სასმელების განვითარების გარეშე არ არსებობს. თუმცა კითხვა სწორია და მესმის რისი კითხვაც გვინდა, არის თუ არა ეს დაგეგმილი და სწორად გაკეთებული. ყოველთვის ესე არ ხდება სამწუხაროდ ყველაფრის სწორად და დროულად გაკეთება, მაგრამ გვაჩვენებს. აი ხა მართლაც საუბრობდი ბატონჯიბად უკვე თქვა რომ არის ტენდენციები, რომელიც ძალიან სწრაფი მაჩვენებლებია, არის რაღაცები ჩამორჩება და ამას ვხედავთ, თუმცა ამისთვის ჩემის აზრით ცოტა უფრო მეტი ჩართულობა არის, როგორც კერძო სექტორის, ასევე სახელმწიფოსი, ამას ორგანიზებული ფორმა რომ მიეცეს. ეს არის პირველ რიგში რაც ყველას გვაწუხებს, ეს არის ადამიანები, სპეციალისტები და პროფესიონალები, რომელსაც გაზრდა უნდა, ყოველთვის ვერ ჩამოიყვან. უნდა შეიქმნას ის ბაზა, რის საფუძველზეც ეს უნდა განვითარდეს და უნდა იყოს გეგმა და ეს გეგმა ამ ხალხმა უნდა შეიმუშაოთ. იმათ ზუსტად იცით რა ჭირდება როგორც ქართველ, ისე უცხოელ მომხმარებლებს. აი რა გამოწვევები გვაქვს, ანუ აი როგორ იქნება სწორედ სფეროს წინ წაწევა, ასე ვთქვათ, ანუ აი რა უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ანუ ბევრი დაგროვილი პრობლემა გვაქვს, ხო? მაგალითად თუ გინდათ საუბრობდით, რომ აი რამდენად გააზრებულია ქართველ ახალგაზრდობას, ანუ ან ზოგადად სფეროში დაინტერესებულ ადამიანებს შეფმზარეულის პროფესია შენი აზრით, ანუ აი რამდენად მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის ყველაფერი უნდა დაიწყოს განათლებით და განათლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ განათლება არ არის, ძალიან რთულია თუნდაც მერე ეტაპების გავლა. თუმცა მე 15 წლის 16 წლის წინ რომ ჩამოვედი აქ და რომ დავიწყე იმასთან შედარებით პირიქით აი ძალიან დიდი ნაბიჯია და ძალიან დიდი ასე ვთქვათ ინტერესია, იმიტომ რომ მე ნიუ-იორკიდან ჩამოვედი და რაღაც ისეთი განცდა მქონდა რომ აი ხა მაგარ ისეთ ჯგუფს შევქმნი და რომ მოვიდა ეს ხალხი გასაუბრებაზე მივხვდი რომ მერჩივნა ისევ სუპატარა ბიჭების აყვანა და გოგოების და ჩემით გამოზარდა ვიდრე აი მენტალიტეტის ხალხთან რაღაცის შექმნა და მართლაც ესე დავიწყე და მე თვითონ რადგან მაშინ არანაირი სასწავლებელი არ იყო, ავიყვანეს 15, 16, 17 წლის ბავშვები და აი 0-დან ამბანივით დაუწყე რომ აი ხახვი როგორ უნდა დაჭრას და აი ესე გამოვზარდე უკვე რა ვიცი ამდენი ამხელა თაობა. იმიტომ რომ საკმაოდ კარგად ანაზღაურებადია სხვა პროფესიებთან შედარებით და ხალხი თავისი ნებით და პლუს კიდე ეს მედია, ტელევიზია, ეს მართლა როკსტარები გონია ბევრს შეფობა და ტატუები და ასე ვთქვათ ტრენდული გახდა. რაც ერთის მხრივ ძალიან კარგია, მაგრამ მეორეს მხრივ გონიათ რომ ტრენდი მარტო ტელევიზორში და ყველა სუპერ შეფობა უნდა და ის რომ სამზარეულოში უნდა იდგეს და 14 საათი იმუშაოს სანამ იმ ეტაპზე მივა, ეს ცოტა აი ჩვენ მაინც ქართველებს ეს გვაქვს რომ სწავლა ასე თუ ისე ძალიან არ გვიყვარს. ცოტა გვინდა რომ იოლად ყველაფერი გამოგვიდეს, მაგრამ თუმცა მე ვფიქრობ რომ ძალიან დიდი ნაბიჯი გავიარეთ და ძალიან თუნდაც აი რომ ვადარებ ეხანდელ ჩემ სამზარეულოს შემადგენლობას და მაშინ ძალიან დიდი განსხვავება არის. თავისთავად ამბიცია რომ შეფობა უნდა და კაია. აბა რა თქმა უნდა, უკვე კარგია, ძალიან კარგია და мотивация აქვს. უბრალოდ ცოტა მაინც იოლი გზები უნდა და უცბად უნდათ ეს ყველაფერი. წავიკითხე BMG-ს ერთ-ერთი სტატიით 47 სასტუმრო გაიხსნა მარტო წელს. 47 სასტუმროს ამხელა რაოდენობის კადრები ჭირდება, წარმოვიდგინოთ რა, ერთობლივად მინიმუმ 47 შეფმზარეული გჭირდება. ერთი ადამიანი ხო გჭირდება, რომ ასე ვთქვათ, ყავდეს და ანუ აი თუ ესეთი პრიორიტეტული არის ეს რა ქვია სფერო და ესეთი ანუ განვითარების გზაზე, აი რატომ გვაქვს ეს პრობლემა, ხო? ანუ მსჯელობთ კიდეც, ვიცით კიდეც, საუბრობთ რომ არის, მაგრამ არა გვაქვს აი არც F&B მიმართულებით, ასე ვთქვათ, მასპინძლობის სფეროში რაიმე სასწავლებელი, სადაც თუ გინდათ ჩვენი რესურსებით მოვამზადებთ ადამიანებს, საზღვარგარეთ ვერ მიდის ახალგაზრდობა, ხო? ანუ როგორ ებძვით თქვენ აი ამ საკითხებს, აი თუ გინდათ გიორგი, აი როგორ ხდება აი მაგალითად საფრანგეთში, აი შენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ხო? ანუ აი რა ხდება, როგორ არის, რომ აი იქაც ხო არიან ახლა გაჭირვებული ადამიანები, რომელსაც შეიძლება ამ პროფესიაში უნდოდეთ წინსვლა. ანუ როგორ ხდება, ანუ რა პრაქტიკა შეიძლება დაინერგოს სწორი საქართველოს შენი აზრით არის? ნუ პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, ძალიან სასიამოვნოა კარი მოწვევაში. მე როგორც დიდი ხნის წასული, რაღაც სწრაფი გადახვევის რეჟიმში ვიყურებ საქართველოში ყველაფრის განვითარებას, მათ შორის რა თქმა უნდა იმ სფეროს განვითარებას, რომელიც მე ძალიან მაინტერესებს უკვე ბოლო 20 წელია და მე ბოლო 3 წელია უკვე ამ სფეროში მოღვაწეობას დავიწყე.
და რა თქმა უნდა შედარება შეიძლება ფრანგული, ევროპული გამოცდილების და ქართული გამოცდილების, მაგრამ თუ იმ პირველ კითხვაზე გავცეთ პასუხს, რა ეტაპზე ვართ, ჩვენ რა თქმა უნდა ვართ აბსოლუტურად საწყის ეტაპზე, როგორც გასტრონომიის განვითარების, ესა ჰოსპიტალიტი სერვისის განვითარების და ეს ეტაპი კიდე დაემთხვა ძალიან სწრაფ ზრდას. და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ადებს ამ გარკვეულ ესეთი ძალიან მოქმედი ფაქტორი არის პირველ რიგში როგორც საწყისი ეტაპი და მერე ეს ზრდა, სწრაფი ზრდა. და ამიტომ შედარება მაინც შეიძლება, რა თქმა უნდა, იქ ყველაფერი ეს უკვე დიდი ხნის ჩამოყალიბებულია, დიდი ხნის დარეგულირებულია ყველანაირად აბსოლუტურად, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ იქ არ არის პრობლემები. პირველი პრობლემა ყველგან აბსოლუტურად არის კადრების პრობლემა ისევ და იქ ფრანგულ რესტორნებშიც ეს ძალიან დიდი პრობლემაა. კადრების მოძიების, გამოზდის, შენარჩუნების, რაც თქმა უნდა, აბსოლუტურად იგივე პრობლემები იქაც, მაგრამ რა თქმა უნდა, იქ ეს ყველაფერი უკვე აპრობირებულია, ბევრი რაღაცა გზა გავლილია, არსებობს უამრავი სკოლა, არსებობს პრესტიჟი, ეს უკვე ჩამოყალიბებული პრესტიჟია ჩვენთან ეს ახლა დღეს დგება. რა თქმა უნდა, იქაც ყველაფერი იწყება განათლებით და აი ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა ჩვენ ბევრი პრობლემა გვაქვს, მაგრამ მე როგორც ვიძახი, ნებისმიერი პრობლემა არის შესაძლებლობა პირველ რიგში და მე ძალიან მიხარია, რომ აქ ეხლა იხსნება რაც უზარმაზარი შესაძლებლობები ამ სფეროსთვის. მან არის გიორგი ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც საუბრობ, რომ ანუ კარგად ვიცით და ყველას გვესმის თუ გინდაც ეხლა, რომ ანუ რეგიონალური სამზარეულო, ანუ საუბრობთ ყველანი ოჯახებში კარგად ვიცით, რომ ანუ იმერული სამზარეულო, კახური სამზარეულო, გურული თუ მეგრული თუ სვანური, მაგრამ თუ დავაკვირდებით, არ ვიცი რამდენად თქვენს დამეთანხმებით თამაში, რომ ანუ სოფლიოში ხო არც ისეთი დაპოზიციონირებულად რეგიონალური სამზარეულოთი. საქართველოშიც კი ხო, ანუ აი უფრო ყველა რესტორანს აწერია ქართული სამზარეულო, ხო? ანუ აი სხვათა შორის ჭიჭიკო ამ საკითხში ერთ-ერთი ასე ვთქვათ პირველი ადამიანი იყო, ვინც აი ესე დაარქვი ძალიან მრავალი წლის წინ კახელები პირდაპირ და ესეთი აგრესიული, ესეთი კონკრეტული თემით შემოხვედი, ხო? ანუ ამაში, ანუ რა არის შენი სტაბილურობის ერთ-ერთი თავარი ესე ვთქვათ ხედვა. ზოგადად ბიზნესი და განსაკუთრებით ეს გასტრონომია, კულინარია და ზოგადად სასწავლებლის ბიზნესი დამოკიდებულია ეკონომიკაზე, რა, ქვეყნის ეკონომიკაზე. ქვეყნის ეკონომიკა პირდაპირ კავშირშია ჩემი აზრით განწყობაზე, ადამიანების დამოკიდებულებაზე ხვალინდელ დღესთან. თუ იმედიანად არის ეს ადამიანები, ან საზოგადოება ფულს ხარჯავს, ყიდულობს ტანსაცმელს, მანქანებს, ტელეფონებს, სადილობს, საუზმობს, ვახშმობს, აღნიშნავს რაღაც ღირსშესანიშნავ დღეებს და შესაბამისად ეკონომიკა მუშაობს, რა კი ხალხი თავისუფლად ხარჯავს ფულს. იგი ხვალინდელი დღის იმედი აქვს რა, არ ეშინია ხვალინდელი დღის რა. და ეს არის საწინდარი, რომ განვითარდეს ეკონომიკა. ლევან კობიაშვილის საცობებში დავკარგეთ. პირველ რიგში ლევანს მე წარმატებული სატელევიზიო დებიუტი ამ ფორმით მიულოცო. ეს მხოლოდ ნაწილი არის ჩვენ ბიზნეს აუზმის სხვა დანარჩენ სერიებს აუცილებლად შემოგთავაზებთ ეტაპობრივად და ძალიან საინტერესო დისკუსიებს გაგიზიარებთ ამ ფორმით. თუმცა მინდა რომ იმაზე გავაგრძელოთ საუბარი, რითიც დავიწყოთ, ეს არის ბოკუსდორის შესარჩევი კონკურსი. ლევან, ამ კონკურსზე ჩვენ ადრეც გვისაუბრია, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის, არა მხოლოდ თქვა კონკრეტულად თქვენი სფეროსთვის, საქართველოსთვის, მithوت როცა დღეს გვაქვს იმის სურვილი და პრეტენზია, რომ რაიმე ფორმით ტურისტულ მიმართულებაში ტურისტებს დავაინტერესოთ ჩვენი კულინარი და ესეც გახდეს ერთ-ერთი მიმზიდველობის ცენტრი. მოდი მოგვიყვე უფრო მეტი აქაურ შესარჩევ კონკურსზე და შემდეგ ეტაპებზე. როდის, სად და რა ფორმით იგეგმება კონკურსის გამართვა? ესე იგი, პირველ რიგში ჩვენ იმისთვის რომ აქ ჩაგვეტარებინა ეროვნული ჩემპიონატი და გავხდარიყავით ბოკუსდორის 97 ქვეყანა ვართ ჩვენ ბოკუსდორში, რომელიც მე-7 წევრი ვართ. ასე ვთქვათ. პირველი ეტაპი იყო, რომ მოგეხსენებათ საფრანგეთში ჩასვლა და დაპოზიციონირება იქ ჩვენი წარდგენა ქართული სამზარეულოსი, სადაც ძალიან წარმატებით ჩავატარეთ და წერილებიც მივიღეთ როგორც კონკურსი გაიარეთ. დიახ, როგორც თვითონ ბოკუსდორის წარმომადგენლებისგან, ისე სოფლის მეურნეობისგან საქართველოში. შემდეგ ეტაპი არის უკვე აქ ჩატარება ამ ყველაფრის, ჩვენ უკვე 15 თებერვალს ვექონდა უკვე ხელშეკრულება დადებული მათთან, რის შემდეგაც დავიწყეთ კომუნიკაცია აქ უკვე პირველ რიგში ისე სოფლის მეურნეობასთან და შემდეგ სხვა სახელმწიფო სტრუქტურებთან, იმიტომ რომ ცნობადობა არ არის ამ
ჩემპიონატი საქართველოში და ზოგადად სფეროში, ანუ გასტრონომიაში არ არის ცნობადობა საქართველოში, ანუ როგორც სკოლები არ აქვს, რომ ვილაპარაკეთ, ხო ასევე არ არის ამ სფეროში, აი თუნდაც სიტყვა გასტრონომია ეხლა ინერგება ჟურნალისტიკის სფეროშიც კი კულინარიასა და გასტრონომიას ურევდნენ ერთმანეთში და აი 1-2 წელიწადია უკვე გასტრონომიას რო ხმარობთ. ასე რომ 2-3 ნოემბერს შიდა ეროვნული ჩემპიონატის ჩატარება ხო ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია იმისთვის რომ ჩვენ გადავდგათ უკვე შემდეგი ნაბიჯები. რა თქმა უნდა ეს მომავალში აუცილებლად უნდა იყოს მხოლოდ ბიზნეს სექტორის მიერ დაფინანსებული პროექტი სპონსორების საფუძველზე. მაგრამ იქამდე სანამ ხდება ესეთი პროექტი პოპულარული, ხო ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხელი შეუწყოს ყველა სექტორმა. ეს ხო არ არის მხოლოდ მაგალითად ჩემმა შვილმა უკვე ზეპირათიცის ყველა წესები და მამა ცოტა ხანი არ მელაპარაკო ამაზე, მეუბნება ხოლმე იმდენად ჭირდება ამ საქმეს ბრძოლაც არ დავარქმე, მონდომება ასე ვთქვათ რა. დღეს ფოტოშპეკა დღეს აი ამ დაფინანსების ნაწილში გაქვთ უკვე მიღებული ვთქვათ სრული დაფინანსება, ვისგან მიიღეთ, თქვენ აღნიშნეთ რომ სრულად უნდა იყოს ბიზნესი, ან როგორც მივხვდი სახელმწიფოს მხრიდანაც არის მხარდაჭერა და ამაზე პრინციპში ჩვენ გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენელმა მაშინდელ ეთერში როცა თქვენ ჩამოხვედით საფრანგეთიდან დასტურიც მოგცეთ რომ იქნებოდა მათი მხრიდან მხარდაჭერილი ეს გეგმები. რა გჭირდება დღეს იმისათვის რომ ვთქვათ რომ ანუ ყველაფერი გამართულად მიდის? რაც გჭირდება ასე ვთქვათ მე ყველა შემთხვევაში მინდა თვითონ ბატონ ლევან დავითაშვილსაც კი დიდი მადლობა გადაუხადო ამ მიმართულებით, იმიტომ რომ რაღაცილად მათ არ ეკუთვნით ამაზე, ასე ვთქვათ, ზრუნვა ამ თემატიკაზე, ანუ ეხებათ, მაგრამ არ ეკუთვნით. მაგრამ მონდომე ასე ვთქვათ, აი გვერდში გვიდგას ამ საქმეში, მაგრამ ეს საკმარისი არ არის რეალურად, იქიდან გამომდინარე რომ ეს პროექტი თავიდან იყო 1.200.000 ლარამდე ჯდებოდა, ანუ თავიდან ბოლომდე ეს პროექტი ჯერ გაგვინახებოდა და კიდევ შემიმცირდა შემდეგ ბიუჯეტი და რა თქმა უნდა ეს თვითონ პროექტსაც დაეტყობა, იქიდან გამომდინარე რომ რთული არის, ანუ ხარისხიანად იმ მაგალითად ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ექსპო ჯორჯიას ვერანაირად ვერ გავსდით, ისეთ სტანდარტებით გვეუბნებიან უნდა ჩატარდეს, რომ ვერ გავსდით ამ პროექტს. ეს აგვაქვს ერთადერთი საქართველოში და თბილისში მithumetes კეთილმოწყობილი თავისი სახანძრო სისტემებით ათვას შემდეგ ინფრასტრუქტურა დაცული მხოლოდ ეს არის. ექსპო ჯორჯიამაც ასე ვთქვათ, კარგად შეგვიწყო ხელი რა, მაგრამ ეს ნამდვილად არ არის საკმარისი. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ამ ეტაპზე საბოლოო ჯამში სოფლის მეურნეობის სამინისტრომ მხოლოდ 100.000 ლარით დაგვაფინანსა, ანუ ეს არის მათი მაქსიმუმი შესაძლებლობა. გჭირდებათ კერძო სექტორის მხარდაჭერა, იმედი მაქვს რომ ეს გზავნილი იქნება აქედან მათთვის მიღებული, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება იქნება, იმედი რომ აქტიურები იქნებიან რაიმე ფორმით. მე თავში ვახსენე რომ 100 მონაწილიდან შემდეგ უნდა შეერჩეს კონკრეტული რაოდენობა, რომელიც საქართველოს წარადგენს მსოფლიო მასშტაბით. აი ცოტა წესებზე მართალია ოჯახში გაიზარდეთ, ჩვენც მოგვიყევით მეტი. ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება, სად უნდა დარეგისტრირდნენ, ვინ იქნება ჟიური, როგორ აარჩევთ და ასე შემდეგ. კეთილი. ამ ეტაპზე წელს უკვე დასრულდა მიღება, ასე ვთქვათ, კონკურსანტების, ეს მოხდა 2 დღის წინ მიახლოებით. დავასრულეთ, უკვე შეკრება იყო პირველი შეფასრეულების და ესეთი მიმდინარეობა აქვს. ანუ თქვენ უნდა გქონდეთ 3 მნიშვნელოვანი მონაცემი, ეს არის 2 წლის გამოცდილება სფეროში, კონკრეტულ პროფესიონალ დონეზე უნდა მუშაობდეთ ამ სფეროში. ამის გარდა უნდა გქონდეთ მინიმუმ მსოფლიოში ყველგან ანუ არის რომ მინიმუმ 2 წლიანი კულინარული სკოლის ესე ვთქვათ დიპლომი უნდა გქონდეს ამ ყველაფრისთვის, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს მოგცეს პირველ 4 წელიწადში შეღავათ, იმიტომ რომ არა გვაქვს რეალურად ესეთი სკოლა, ანუ ჩვენ საქართველოში არა გვაქვს, სადაც 2 წელი ისწავლი ასე ვთქვათ კულინარიას, გასტრონომიას, ასე რომ ჩვენ ვუთხარით რომ ჩვენ სკოლაში ისე ჩვენს ქვეყანაში მხოლოდ 6 თვიანი გვაქვს და ანუ რა ვქნათ ახლა დაუშვებთ ამასო. ან უნდა გქონდეს ეს სერტიფიკატი, იმიტომ რომ ახლა ახალგაზრდობა ძალიან მიდის საზღვარგარეთად, ძალიან ბევრი ადამიანი და ასე ვთქვათ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა გქონდეს 2 კერძი, ერთი ასე ვთქვათ ცხელი, ერთი ცივი კერძი, რომელსაც აგზავნი ამ აპლიკაციაში, შემდეგ ამ აპლიკაციას 8
ქართველი შეფმზარეული, ყველა ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ ძალიან ცნობილი შეფმზარეულები, ეს არის ლევან კობიაშვილი, ეს არის თეკუნა გაჩიჩილაძე, ეს არის გურამ ბაღდოშვილი, ეს არის გიორგი სარაჯიშვილი, გიორგი იოსავა, მერიკო გუბელაძე, ანუ სფეროსში ვინც ვართ, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ამ პროექტის მასშტაბურობა, ანუ და რამდენად შეიძლება უცებ გავიდეთ კომუნიკაციაზე ისეთ შესაძლებლობებთან, რომელიც შეიძლება წლებით იწვალო და ვერ მიხვიდე. მაგალითად, აი 2 დღის წინ გავაგზავნეთ თომას კელერთან, ეს არის ამერიკის ბოკუსდორის პრეზიდენტი, რომლის ჩამოყვანაზეც, რა ვიცი, 8 წლით ადრე გეგმავენ ამ ადამიანის ჩამოყვანას და ანუ მოლაპარაკებას ვაწარმოებ, შეიძლება ჩამოვიყვანოთ არა, ასე ვთქვათ, თუ გვექნება ამის ფინანსები. ინტერესი როგორი იყო, ანუ პირველი კონკურსისთვის დამოკიდებელი თუ არის თუ არა აპლიკანტების რაოდენობა და ინტერესი, რომელიც თქვენ მიიღეთ. ინტერესი იყო ძალიან დიდი, მაგრამ ამ ეტაპზე ზოგადად აი თქვენს დიდი მადლობა და აი ამ დღესაც თუ გინდათ რომ ვაშუქებთ ამ ყველაფრის ცნობადობა არ არის, ანუ ასე ვთქვათ, დიდი ამ ყველაფრის შესახებ და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი აპლიკანტი შემოიტანა ეს თავისი CV გამოგვიგზავნა, რომელიც არ შეესაბამებოდა, ანუ ვერ აღიქვეს ბოლომდე რა იყო, მიუხედავად იმისა, რომ აი თქვენ წერან თქვით, ჩვენ აგვაქვს ვებგვერდი bocus.g, ანუ შებძანდებით და ყველანაირ ინფორმაციას მოიძიებთ, აქ არის აბსოლუტურად ყველანაირი ინფორმაცია. იმედია რომ პირველ შანსს კარგად გამოვიყენებთ და ყველა შემდეგი ეტაპიც იქნება კიდევ უფრო უკეთესი. ეს მხოლოდ დასწრეს, რომ ჩვენ ველოდებით რა თქმა უნდა პირველი ეტაპის შედეგებს. წარმატებას გისურვებთ ლევან ქოქიაშვილი, გასტრონავტის დაფუძნებელი იყო, საქმიანი დილის სტუმარი და როგორც გითხარით, ველოდებით მის შემდეგ სერიებს უკვე ბიზნეს საუზმიდან. და წარმატებები კონკურსში მონაწილეებს 2-3 ნოემბერს, როგორც ადგილობრივ, ასევე შემდეგ საერთაშორისო ასპარეზზე. საფრანგეთში ქალაქ კონიაკში დაფუძნებული კომპანია Hennessy 250 წელზე მეტია ერთ-ერთი ლიდერია კონიაკის წარმოებაში. ბრენდი 130-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი და მათ შორის, რა თქმა უნდა, საქართველოშიც ჩვენს ქვეყანაში კი ალკოჰოლური სასმელების მწარმოებლის ექსკლუზიური დისტრიბუტორი GD Alcoa. ერთგული მომხმარებლები კომპანიამ ექსკლუზიურ ვახშამზე სამედიცინო ველნეს კურორტ ბიოლში შეკრიბა, სტუმრებმა სპეციალურად მათთვის შექმნილი მენიუს დაგემოვნება შეძლეს პროექტის ფარგლებში, რომელსაც Hennessy XO ოდისეა აბრეშუმის გზაზე ჰქვია. სტუმრებისთვის სპეციალური მენიუ მიშლანის ფრანგმა შეფზარეულმა მოამზადა და ქართულმა შეფმა თეკუნა გაჩიჩილაძემ შექმნა. სამზარეულოში ფუსფუსია. სპეციალურ ვახშამს 2 შეფი ამზადებს. მიშლენის ვარსკვლავის მქონე ფრანგი ფანი რეი და ქართველი თეკუნა გაჩეჩილაძე. კონიაკ Hennessy-ის გემოების პალიტრის მიხედვით 7 კერძს ამზადებენ. დავალება საკმაოდ რთულია. მწველი ცეცხლი, შოკოლადის ხავერდოვნება, პიკანტური ზღვარი, ტკბილი ნოტები და ასე შემდეგ. ეს Hennessy-ის კონიაკის გემოებია, რომლებსაც შეფებმა ქართული ტრადიციული სამზარეულო უნდა მოარგონ. სპეციალური ვახშამი კონიაკის მწარმოებელი ფრანგული კომპანიის პროექტის გაგრძელებაა. Hennessy XO ოდისეა აბრეშუმის გზაზე. კომპანიამ ექსკლუზიური ვახშმისთვის სტუმრები სამედიცინო ველნეს კურორტ ბიოლში შეკრიბა. ეს პროექტი არის ოდისეის შესახებ. აბრეშუმის გზა ოდისეაა და ასე იყო ბევრი საუკუნის განმავლობაში. თავად Hennessy-ც ოდისეაა სხვადასხვა გემოებისა და არომატების, რომელთა შეგრძნება თითოეული ჩვენთაგანისთვის ინდივიდუალურია. სწორედ ამის მიტანა გვინდა მომხმარებლამდე. პროექტის ფარგლებში აბრეშუმის გზაზე მდებარე 7 ქვეყანაში 2 შეფი ადგენს სპეციალურ მენიუს და ეს Hennessy-ის გემოების შთაგონებით ხდება. გრილზე მომზადებული ბადრიჯანი შეზავებული შავი ლიმონით, ნესვით, მწიფე პომიდორი ხმელთაშუა ზღვის წყალმცენარეებით, კარამელიზებული ნიგოზი ოქროს ფურცლით, მოკლედ ცოტა Hennessy XO-ს არომატების პალიტრა, ცოტა ქართული ტრადიციული გემოები, შეფების გამოცდილება და კერძებიც მზადაა. ქართული და ფრანგული სამზარეულო სპეციფიკა ნამდვილად არ არის ერთი და იგივე, ამიტომ ჩემთვის ძალიან საინტერესოა. თქვენი სამზარეულო ძალიან მრავალფეროვანია და სწორედ ამაშია მისი განსაკუთრებულობა. დღეს გამოვიყენეთ ბევრი ბოსტნეული, მწვანილი, ბადრიჯანი და სუნელები. ვფიქრობ, აუცილებლად დავბრუნდები საქართველოში, რათა კიდევ უფრო მეტი გემო აღმოვაჩინო. თვითონ მენიუ აგებული იყო Hennessy-ის ოდისეაზე და ჩვენი საქართველოს ასე ვთქვათ ინგრედიენტი იყო ნიგოზი და ამიტომ ძალიან ბევრი კერძი იყო ნიგზის გამოყენებით. თითქმის ყველა ინგრედიენტი ადგილობრივი იყო, ეს იყო თემა ზუსტად და ფრანგული ტექნიკა ადგილობრივი ინგრედიენტები. სადილი დასრულდა, შეფები თავისუფლები არიან, ანუ საღამო შედგა. თუ
თუმცა აქამდე გრძელი გზა იყო. ჯერ ვიზიტი ჰენესის საწარმოში, წარმოებისა და კონიაკის გემოების პალიტრის გაცნობა. შემდეგ კი პროდუქტების შეძენა თან ბაზარში იმისთვის, რომ ყველა კერძმა ავთენტურობა შეინარჩუნოს და თავისი ქართული სპეციფიკა არ დაკარგოს. საქართველოს პროექტის ოდისეა აბრეშუმის გზაზე მხოლოდ ერთი გაჩერებაა. ახალი თავგადასავალი ჰენესისთან ერთად კიდევ გზაშია. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში დიდი სამზადისია 8-10 ნოემბერს თბილისში სტარტაპ გრაინდის რეგიონული ღონისძიება გაიმართება. სტარტაპ გრაინდ Europe Asia Connect საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოსთან პარტნიორობით იმართება და მას 1500-ზე მეტი მონაწილე დაესწრება. ძალიან დიდი იქნება ღონისძიება მასშტაბებით და ძალიან საინტერესო სტარტაპებისათვის. როგორ რა ფორმით ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ ცნობლებთან ერთად მარიამ ლაშხი ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე და გიორგი ტუხაშვილი სტარტაპ გრაინდ თბილისის წარმომადგენლობის დირექტორი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში პრეზენტაციაზე მოუყევით ჩვენს მაყურებელს ამ ღონისძიების აღწერილობა მივაწოდეთ არაერთხელ, მაგრამ მოდიხარ თქვენგან მინდა მოვისმინო. მით უმეტეს ნოემბერი არც ისე შორს არის უკვე. ძალიან ცოტა დრო დარჩა და მოდი გიორგი შენგან დავიწყოთ. რა ეტაპზე ვართ? როგორ მიდის მოსამზადებელი სამუშაოები, რას უმიზნებთ? იმიტომ რომ საკმაოდ მასშტაბური ღონისძიება უნდა იყოს. კი, თავისთავად ამ ღონისძიების დანიშნულება არის, რომ აღმოსავლეთ ევროპიდან ცენტრალური აზიის ჩათვლით ეს ის რეგიონია, როდესაც დასავლელი ინვესტორები, განვითარებული ინსტიტუტები ძირითადად გადახედავენ ხოლმე ამას და არ ფიქრობენ აქ თითქოს რამე ხდება. და ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ, რომ აქ ბევრი რაღაცა ხდება და გვინდა რომ საქართველო გახდეს რეგიონალური ჰაბი, ანუ ყველა ინვესტორი თუ ვინც იქნება, პირველ რიგში მოვიდეს საქართველოში და აქედან გაიგოს რა ხდება ყველგან და ყველა საუკეთესო სტარტაპი ვინც კი რამე არის, ან საინტერესო ვინც კი რამე ხდება, აუცილებლად ჩამოდიოდეს საქართველოში. ეს არის ამ რეგიონალური ღონისძიების ძირითადი მიზანი და იმენად საინტერესოდ მიმდინარეობს მოვლენები ყოველ დღე თითქმის ახალ-ახალი სპიკერი თან საინტერესო დიდი კომპანიის თანადამფუძნებლები და არა უბრალოდ წარმოადგენლები გამოხატავენ სურვილს ჩვენ ღონისძიებაზე სპიკერობას. ამ მიზნის მისაღწევად რა გაკეთდება ნოემბერში? მადლობა. ნოემბერში გვექნება რამდენიმე მნიშვნელოვანი კომპონენტისგან შედგება ეს ღონისძიება. ერთი არის, რომ ძალიან ბევრი ინვესტორი სწორედ ამას თავაზობთ, რომ ერთი ფანჯრის პრინციპით ჩამოდით საქართველოში და ნახეთ თელ რეგიონში რა ხდება, იმიტომ რომ ყველას აქეთ მოვიწვევთ. 100 მეტ ინვესტორს ველოდებით ამ ღონისძიებაზე, რაც საკმაოდ შთამბეჭდავია საქართველოსთვის. ასევე ველოდებით 30-ზე მეტ სტარტაპს რეგიონიდან, რომელთაც საშუალება ექნებათ, რომ მენტორინგი გაიარონ სილიკონველის ინვესტორებთან ერთად და შემდეგ წარდგენ ამ 100 მეტ ინვესტორთან და საზოგადოებასაც გააცნონ რას აკეთებენ. ეს არ არის მხოლოდ ქართული სტარტაპები, არიან რეგიონში შერჩეული საუკეთესო სტარტაპები, ვინც კი იქნებიან და ასევე ეს იქნება ძალიან დიდი ბრენდინგი საქართველოსთვის, რომ საქართველო არის რეგიონალური ჰაბი და ყველა რაც კი რამე ციფრული კომუნიკაცია გვექნება მთელი ამ ციფრული მარკეტინგის განმავლობაში, ყველგან საქართველო იქნება დაბრენდილი, რომ ცენტრში და ყველა ეს 20 ქვეყანა მერე საქართველოში ჩამოდის. ფაქტია, რომ ბოლო წლებში საქართველოშიც გაჩნდნენ ესეთი სტარტაპები, რომლებიც მსგავსი, თქვათ, ღონისძიების მონაწილეები ხდებიან, ისინი საინტერესო ხდებიან პოტენციური ინვესტორებს და ასე შემდეგ და ამაში ამ ნაწილს საკმაოდ დიდი რაოდენობით და ძალიან კარგად გადარჩეულს გვთავაზობს ჟიტაც. პარტნიორები არიან მათ შორის ჟიტას წარმომადგენლები ამ ღონისძიებისა. მარიამ, თქვენი თანამონაწილეობა რაში არის? ვინ იქნებიან საქართველოსდან? რა პოტენციალს ხედავთ ამ ფორმით და რამდენად ხედავთ, რომ ის ზრდა რაც თქვათ აი ჟიტა მუდმივად უყურებს თქვათ სტარტაპები როგორ ვითარდებიან, რა ტიპის სტარტაპები ჩნდებიან, რა ტიპის ინიციატივები არსებობს, რომ ეს ღონისძიება იყოს მომავალშიც განგრძობადი და ინტერესი, რომ პირველად ჩამოსული თქვათ სტუმრისა შემდგომშიც ძალიან სწორად აღნიშნეთ ეს, რომ სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ღონისძიებები. ანუ ეს არის როგორც აზროვნების ცვლილებასთან ერთად არის ინვესტორების მობილიზება და ხარისხის დასს. ჩვენ უყურებთ იმას, რომ სტარტაპები იმის ჩვენ როდესაც ვაფინანსებთ, ხარისხობრივად და რაოდენობრივად მუდმივად იზრდება და ეს სტარტაპ გრაინდის ღონისძიება არის უნიკალური შემთხვევა, როდესაც ლიცენზირება, ფაქტობრივად ლიცენზირება ავიღეთ Google Entrepreneur-თან ჩვენ თებერვალში მოვაწერეთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ხელი, რაც გულისხმობს იმას, რომ სტარტაპ გრაინდი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური გაერთიანება 600-ზე მეტ ქალაქს აერთიანებს, ღონისძიებებს რეგიონალურს ატარებენ სან-ფრანცისკოში, სილიკონ ველიზე, ატარებენ ლონდონში და შემდეგ
უკვე მესამე დიდი ესეთი მასშტაბური ღონისძიება იქნება საქართველოში, რაც გულისხმობს, რომ როგორც გიორგი აღნიშნა, აღმოსავლეთ ევროპა, ცენტრალური აზია და ეს კავკასიის მთელ რეგიონს ვიცავთ. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ღონისძიებები ხარისხობრივი და სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებისთვის. ჩვენ შეთანხმებას მივახციეთ იმას, რომ ყოველწლიურად ჩატარდება და ეს იქნება უკვე, ასე ვთქვათ, ნაწილი ეკოსისტემის და განვითარება იქნება თვითონ შინაარსობრივი დატვირთვისას და ასევე მონაწილეების მხრიდან და საქართველოს მხრიდან ჩვენ აქტიურად უჭერთ მხარს მსგავს წამოწყებებს, ვართ პარტნიორები, როგორც დაფინანსების ნაწილში, ისე იგივე იქნება სპიკერების მობილიზების თუ მონაწილეების მობილიზების, ჩართული არიან ჩვენი საელჩოებიც საზღვარგარეთ იმისათვის, რომ ეკოსისტემიდან როგორც მონაწილეები, ასევე სპიკერების იდენტიფიცირებაში მოგვეხმარონ და უკვე ყოველდღიურად იზრდება და მე მოუწოდებ ყველას, ვისაც აქვს სურვილი, დროულად გაიარონ რეგისტრაცია სტარტაპ გრაინდის ღონისძიების საიტზე, იმისათვის, რომ შეძლონ დროულად დასწრება და 1500 კაცი არის, თუმცა იმ რეგიონისთვის ესეც საკმაოდ ასე თქვა კონკურენტული იქნება. სხვა ქვეყნების თქვა შეკრებებს თუ შევადარებთ, საკმაოდ მსხვილი არის და ძალიან საინტერესო. სან-ფრანცისკო, მე ლონდონი, მე ჩვენ მოვდივართ გამომდინარე აქედან დასრულებულია თუ არა თავად სტარტაპების ასე ვთქვათ შერჩევის პროცესი, ვინც იქ თავს წარადგენს, ანუ ეს პროცესი მიმდინარეა. პროცესი მიმდინარეა და აუცილებლად თუ ისაც კი უნდა მონაწილეობის მიღება, რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოგმართონ და შემოიტანონ განაცხადი, რომ მოხდნენ, შესაძლებლობა ჰქონდეთ მოხდნენ და გაიმარჯვონ იმ ტოპ 30 სტარტაპში, რომელსაც შევარჩევთ, რომ მენტორინგი გაიარონ. თუმცა ერთს აღნიშნავ, რომ წელს რადგან პირველად ტარდება მესამე არის, მაგრამ ძალიან დიდი შანსი გვაქვს, რომ მალე ლონდონსაც გადავაჭარბოთ თავისი ზომითაც და მნიშვნელობითაც, იმიტომ რომ თვითონ ლონდონის დირექტორი ვინც არის, ის გვეხმარება ჩვენ ამ ღონისძიების გაკეთებაში, თვითონ არის აღმოსავლეთ ევროპიდან წარმოშობით და აფასებს და ესმის რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩვენნაირი ტიპის ქვეყნებში ასეთი ღონისძიებების გაკეთება. კიდევ ის თქვათ ადამიანებს, ვისაც ჯერ შეუქმნია სტარტაპი, მაგრამ უნდა რომ ამ მიმართულებით იყოს წარმოდგენილი, იმუშაოს, გაიგოს რამე ახალი, ანუ მათთვის რა შეთავაზებაა სტარტაპ გრაინდის ღონისძიება. ერთი საინტერესო კონცეფცია არსებობს ესეთი ლეგენდა დადის სტარტაპებში, რომ მიხვალ უცხო ინვესტორთან, მოუყვები შენს იდეას და ის 9 მილიონიანი ჩემოდნით პირდაპირ გადმოგილოცავს თავის იმას და შენ წახვალ გააკეთებ საქმეს. სამწუხაროდ ესე არ ხდება და დამიჯერეთ თქვენც რომ გქონდეთ 9 მილიონი ესე ნებისმიერ უცხო ადამიანს პირდაპირ არ გაატანდით და ბევრს არ ესმის რომ ბიზნესი და სტარტაპი რეალურად იწყება მანამ სანამ პროდუქტ შექმნი. აი სოციალური კაპიტალის დაგროვება, ვის იცნობ ამ ინვესტორებთან აკავშირებს შენ ზრდას რო თვალი მიადევნონ, ეს არის კრიტიკული იმისთვის, რომ როდესაც დაფინანსება დაგჭირდება, მაშინ შეძლო მათთვის მისვლა და თქმა, რომ აი შენ ხომ მიყურავდი შენ 9 წლის განმავლობაში როგორ ვიზრდებოდი. აი ხომ მზადოა რომ შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ. ამიტომ კრიტიკულია იმათთვის, ვინც ეხლა არ აკეთებს რაღაცას, მაგრამ ემზადება ამისთვის, დააგროვოს ეს სოციალური კაპიტალი, რაც სილიკონ ველის წარმატების საიდუმლოა პრაქტიკულად ეს კავშირები და ვის იცნობს. იმ 20 სტარტაპზე გითხარით და მათ ბედზე, ვინც ამ სტარტაპ გრაინდის დახმარებით შემდეგ მენტორინგის უფლებას მიიღებენ, ვინ შეარჩევს მათ, რა ვთქვათ, ფორმით იქნებიან შერჩეულები, რა შესაძლებლობები გაუჩნდებათ და ასე შემდეგ. ამაში ჩართულები არიან სტარტაპ გრაინდის head office-ის წარმომადგენლები, რომელთაც ეს სტარტაპ პროგრამას აკეთებენ. და ასევე ჩართულები იქნებიან ის მენტორები და ერთ-ერთს დავასახელებ კენსინგერი, რომელიც ბერკლის entrepreneurship-ის მეწარმეობის უნივერსიტეტის დირექტორია და ერთ-ერთი ყველაზე პატივცემული ადამიანია ამ მიმართულებით. ანუ ესეთი დონის ხალხი შეარჩევენ ვინ არიან და თქმა უნდა ჩვენი ჩართულობითაც შეარჩევენ ვინ გადავიდა 70 კაცში და შემდეგ მოხდება მათი მენტორინგი. მაგრამ ახსენე რომ ხარისხი რაოდენობა ერთმნიშვნელოვნად გაზრდილია, ხარისხის გაზრდილია სტარტაპების, რომელსაც თქვენ მათ შორის აფინანსებთ და აი ეს ხარისხი რამ გაზარდა, ანუ არის თუ არა მნიშვნელოვანი თქვა სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები, სხვადასხვა ღონისძიებები, რომელიც სტარტაპერებისთვის კეთდება და ინოვაციის ტექნოლოგიების აგენტოს დახმარება, ანუ ხარისხის ზრდაში თავარი განმაპირობებელია, ну გარდა იმისა, რომ თვითონ განათლების ხარისხი, ასე თქვა და სტარტაპერების ჩართულობაც იზრდება ბევრი ადამიანი. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ცნობადობის ამაღლება, არა მხოლოდ იმაში, რაც ხდება საქართველოში, არამედ ფარგლებს გარეთ, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება დაგვებადოს ინოვაციური იდეა, რაც ინოვაციურია ქვეყნისათვის, თუმცა ეს არ არის გლობალური მასშტაბირებადი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევაფასოთ
გარებაზრები, რა ტენდენციებია და რა ტრენდებია ფარგლებს გარეთ და შემდგომ უკვე ამის შესაბამისად გაცილებით უფრო გაუმჯობესებული, ანუ ინოვაციაც ხომ ამის დეფინიცია არის, ანუ არსებული პროდუქტის, ანუ მომსახურების საგრძნობლად გაუმჯობესება და სწორედ შევაფასოთ რა ხდება იქ და შემდგომ უკვე აქ გაცილებით უფრო უკეთესი პროდუქტი შევთავაზოთ. მსგავსი ტიპის ღონისძიებებით, ანუ ისეთი კომპონენტებს შეიცავს, რომლითაც ხდება ცნობადობის ამაღლება ტრენდებზე, ტენდენციებზე, იქნება ეს femtech თუ სხვადასხვა ახალი წამოწყებები, რომლითაც სტარტაპი უკვე იგებს რა მნიშვნელობა არის და რა ხდება გარეთ და აყალიბებს ამ ასე ვთქვათ იდეას. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია კონტაქტები. ეს ღონისძიებები არის ქსელების გაბმა ერთგვარი, იმისათვის რომ შენი იდეის განხორციელებისთვის საჭირო ადამიანები მოიპოვო და საჭირო კონტაქტები გააფორმო, რომ მე უკვე ახსრულება მოახდინო ამ ასე ვთქვათ იდეის. ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ღონისძიებები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ დაფინანსებაც საკმაოდ გაიზარდა სახელმწიფოს მხრიდან და უკვე წელიწადში ორჯერ ტარდება დაფინანსების პროგრამა 100,000 ლარიანი და ასევე 650,000 ლარიანი გრანტი, რომელიც კერძო სექტორის მონაწილეობას გულისხმობს და არ შემიძლია რა აღნიშნო კერძო სექტორიდან ჩართულობის ზრდაც, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი კრიტიკული ნაწილია სტარტაპების განვითარებისთვის. მაშინ როდესაც სახელმწიფო დამწყებ ნაწილზე ყველაზე რისკიან ნაწილს ფარავს და შემდგომ უკვე ამზადებს მას კერძო ინვესტიციისათვის, მნიშვნელოვანია რომ კერძო ინვესტორმა არ შეხედოს სტარტაპს როგორც ტრადიციულ ბიზნესს ინვესტიციისათვის და ეს როგორც სარისკო კაპიტალი გაცილებით უფრო სხვანაირი მიდგომებით განახორციელოს ინვესტიცია და ამის ტენდენციაც არსებობს და მე დარწმუნებული ვარ რომ სტარტაპ გრაინდის და მსგავსი ტიპის ღონისძიებებით კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია ექნებათ ინვესტორების მხრიდან, სტარტაპების და კრეატიული იდეების შესახებ და ინვესტიციის, ასე ვთქვათ, მადაც აღეძვრებათ და სტარტაპების მხრიდანაც ასევე ხარისხი და თვითონაც, ანუ განათლების ნაწილშიც ხდება ცვლილებები, ჩვენ ვხედავთ, რომ იგივე კურიკულუმებში, უნივერსიტეტებში ხდება უკვე აი ამ აზროვნების ცვლილება და ხდება კურიკულუმში ინტეგრირება მეწარმეული უნარების განვითარების და ეს ძალიან, ასე ვთქვათ, ჯაჭვი არის, რომელიც ავითარებს ეკოსისტემას. ერთიან და ერთი ხელის მოსვლით ჯოხის აქნევით არ თუმცა საქართველოში საკმაოდ სწრაფად გადავახდით, იმიტომ რომ ასევე თვითონ სააგენტოს მხრიდანაც და ეკოსისტემის მხრიდანაც შევაფასეთ, როგორ მოხდა განვითარება სხვა ქვეყნებში და გავითვალისწინეთ შეცდომები ყო დაშვებული გარეთ თუ რა, გავითვალისწინეთ და კიდევ უფრო სწრაფად მოვახდინეთ ახტომა ამ რამდენიმე ნაბიჯით. ხო, ბევრი ქართული წარმატებული სტარტაპი გვაქვს, რომელიც გლობალურია და არალოკალური და მე ვფიქრობ, რომ ერთი რაღაცა ხო, ერთი აი ძალიან დიდი გადატრიალების, გადამატრიალებელი იდეა გვჭირდება, რომელიც მსოფლიოს მოედება და მე უფრო განვითარება უკვე 1 მილიონი ევროს მობილიზება კერძო ინვესტიციიდან უკვე მოახერხა ჩვენმა ერთ-ერთმა სტარტაპმა, რომელმაც 2018 წელს მიიღო დაფინანსება, ანუ ძალიან მოკლე ვადაში უკვე საკმაოდ წინსვლა არის და მე იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო მეტი ხოდა იმედია რომ ამ ყველაფრის კარგი დასაწყისი აღმოჩნდება მათ შორის ნოემბერში გასამართი სტარტაპ გრაინდი 8-10 ნოემბერს შედგება მორიგი სტარტაპ გრაინდი რომელიც საკმაოდ მასშტაბური იქნება და თუ კი ვინმე არ მოგისწრებთ და გაქვთ რაიმე ფორმით სურვილი რომ იყოთ თანამონაწილე ამ არაჩვეულებრივ ღონისძიებებზე მაშინ აუცილებლად უნდა დარეგისტრირდეთ ჩვენ საქმიანი დილის ეთერში მარიამ ლაშხის ინოვაცია ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეს და გიორგი ტუხაშვილთან სტარტაპ გრაინდ თბილისის წარმომადგენლობის დირექტორთან საუბრის ნაწილს აუცილებლად შემოგთავაზებთ სოციალურ ქსელში და ამატებით კითხვებისთვის რა თქმა უნდა შეგიძლიათ მიმართოთ შესაბამის ღონისძიების ორგანიზატორებს და მათთან ერთად უნდა დაგემშვიდობოთ დღევანდელი საქმიანი დილის ეთერიდან წინ საქმის კურსის გამოშვებები გელოდებათ ბექაბაციკაძესთან ერთად და რა თქმა უნდა მოდიოთ განახლებადი ამბები BM-ზე ბედნიერ დღეს გისურვებთ.